მოგესალმებით, მუშაობას იწყებს გადაცემა საზოგადოებრივი პოზიცია. მე ნაზი ქობულაძე ვარ. ერთი წელი აჭარის უმაღლესი საბჭოს პირველი სხდომიდან. რამდენი კანონპროექტი დევს 2016 წლის მოწვევის წარმომადგენლობითი ორგანოს ანგარიშზე, რამდენად ნაყოფიერია მათი კანონშემოქმედებითი საქმიანობა, რა შეიცვალა აჭარის მოსახლეობისთვის, როგორ აფასებს ოპოზიცია მმართველი გუნდის საქმიანობას და რამდენად აქტიური იყო თავად უმცირესობა ერთი წლის განმავლობაში. აჭარის უმაღლესი საბჭოს იურიდიულ და საპროცედურო საკითხთა კომისიის თავმჯდომარე ნინო ჩხეტია და ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის წევრი გიორგი დიასამიძე არიან ჩვენი გადაცემის სტუმრები. ჩვენ საზოგადოებრივ პოზიციაში მონაწილეობა შევთავაზეთ უმაღლესი საბჭოს წევრ სხვა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებსაც, თუმცა მათ ღია ეთერში სტუმრობაზე უარი თქვეს. მოგესალმებით, ბატონ გია, ქალბატონ ნინო. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და ვიდრე კითხვა-პასუხის რეჟიმზე გადავალთ, ვნახოთ სიუჟეტი. ჩვენმა არხმა გამოითხოვა უმაღლესი საბჭოს საქმიანობასთან დაკავშირებით გარკვეული ინფორმაციები და ახლა შემაჯამებელ სიუჟეტში ვნახავთ შედეგებს. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭო არის აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის წარმომადგენლობითი ორგანო, რომელიც თავისი კომპეტენციის ფარგლებში ახორციელებს საკანონმდებლო საქმიანობას და აკონტროლებს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის საქმიანობას. ჩვენ დავინტერესდით, როგორ ასრულებს მასზე დაკისრებულ მოვალეობას მეოთხე მოწვევის საკანონმდებლო ორგანო. სესიებსა და სხდომებზე დასწრება, შესაბამისად მუშა პროცესში მონაწილეობა. დეპუტატის საქმიანობა სწორედ ამას მოიცავს, თუმცა ზოგიერთ კანონმდებლო სხდომებზე დასწრების ჟურნალში არები მრავლად აქვს. ლიდერობს ზაზა ოქუაშვილი. პატრიოტთა ალიანსის დეპუტატი მიმდინარე წელს ჩატარებული 12 სხდომიდან 9-ს არ დასწრებია. რა მიზეზით? კითხვაზე პასუხი 2 დღეა ვერ მივიღეთ. გაცდენების სიმრავლით გამოირჩევა ნინო ბურჯანაძე დემოკრატიული მოძრაობის წევრი გიორგი ცინცხილაძე. იგი 4 სხდომას არ დასწრებია. ამბობს, რომ საპატიო მიზეზებით. არები აქვს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელ გიორგი დიასამიძესაც. რაც შეეხება მმართველ გუნდს, აქ გაცდენების სიმრავლით ლადო მგალობლიშვილი და ვახტანგ წულაძე გამოირჩევიან. მიზეზად მივლინებების ახალდება. პროგრამა, რომელიც ხელს შეუწყობს აჯანყების მონიტორინგს და მეორე თუ არ ვცდები, მივლინებაში ვიყავი გერმანიაში, ან გერმანიაში ვიყავი მივლინებაში, ან პარლამენტში მქონდა საკითხი გატანილი, საკომისიო მოსმენას ზუსტად ვერ ვიხსენებ რა. ეს იყო ელემენტარულად გრიპის ეპიდემიის დროს და დანარჩენი ეს არის უბრალოდ პოლიტიკური პროტესტის გამოხატვის ფორმა. მე ფაქტობრივად იმდენი დრო მჭირდება, ესე იგი, ამ საქმისათვის, რომ რამოდენიმე სხდომის გაცემა მომიწია საპატიო მიზეზით. 2018 წლის 1 იანვრიდან დეპუტატებს მოუწევთ სხდომებზე დასწრება. წინააღმდეგ შემთხვევაში ყოველი არასაპატიო გაცდენისთვის ფულადი ჯარიმის გადახდა მოუწევთ. ინიციატივა უმაღლესმა საბჭომ გუშინ დაამტკიცა. ამით პასუხისგებლობის ზნობა ამაღლდება დეპუტატის, იმიტომ რომ მას ეცოდნება, რომ თუ კი ის გააცდენს არასაპატიო მიზეზით სხდომას, მის მიმართ გამოყენებული იქნება სანქცია. რამდენად შედეგიანი იყო მივლინებები, რომლებსაც ესა თუ ის დეპუტატის სხდომების გაცდენის მიზეზად ასახელებს. საჯარო ინფორმაციის მიხედვით ერთი წლის განმავლობაში კანონმდებლების მივლინებებზე ქვეყნის შიგნით და მის ფარგლებს გარეთ 38686 ლარი დაიხარჯა. რეგიონის პირველი კანონმდებლის პოლონეთსა და ამერიკის შეერთებული შტატებში ვიზიტი ბიუჯეტს 10036 ლარი დაუჯდა. რა შედეგი დადგა ამ ვიზიტების შემდეგ? დავით გაბაიძემ საკითხზე საუბარი არ სურვა, თუმცა ჩვენთან ერთი წლის მუშაობა შეაჯამა. იყო საკმაოდ ბევრი საკანონმდებლო ინიციატივები, იყო საზოგადოებრივ ცხოვრებაში აქტიური ჩართულობა და მე მაინც მგონია, რომ ყველაფერი ჯერ კიდევ წინ გვაქვს. თქვენ იცით, რომ მომზადდა რა მიღებულია უკვე აჭარის შესახებ ახალი კონსტიტუციური კანონი. ჩვენ დავიწყეთ უკვე მუშაობა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კონსტიტუციაზე, რომლის პროექტიც მალე გამოვა საყოველთაო განხილვისათვის და მე ვფიქრობ, რომ კონსტიტუციის მიღების შემდეგ, კონსტიტუციური ცვლილების მიღების შემდეგ ჩვენი საკანონმდებლო აქტიურობა გაორმაგდება გამომდინარე იქიდან, რომ თითქმის ყველა ძირითადი კანონი, რომელიც მიღებულია აქამდე არსებული უმაღლესი საბჭოების მიერ, იქნება შესაძლებელიან გადასახედი მინიმუმ. გაბაიძის მსგავსად მივლინებით ყველაზე ხშირად ლადო მგალობლიშვილმა ისარგებლა. მმართველი გუნდის წევრი 7-ჯერ ქვეყნის შიგნით, 2-ჯერ კი საზღვარგარეთ იმყოფებოდა. კერძოდ ავსტრიასა და გერმანიაში. ჯამში ბიუჯეტიდან 4884 ლარი დაიხარჯა. ერთ შემთხვევაში ვიყავი ავსტრიაში, ჰქონდა ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები, რომლის თანახმად მომავალ წელს აჭარა მიიღებს მონაწილეობას კრეატიული ევროპის საგრანტო პროექტში. ჩვენ იქ მოვიპოვეთ, ასე ვთქვათ, საერთაშორისო პარტნიორები. მეორე იყო ავსტრიაში, ჰქონდა პროდიუსერებთან თანამედროვე ხელოვნების მენეჯმენტში შეხვედრა. იქა ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო, ასე რომ მიმაჩნია, რომ ყველა მივლინება იყო გამართლებული. მომავალშიც აუცილებლად გეგმა მივლინებს, იმიტომ საერთაშორისო კონტაქტის გარეშე ჩაკეტილ სივრცეში ბუნებრივი არაფერი არ გაგაცდება. მიმდინარე წელს თითო ვიზიტი განახორციელეს
გააჩნიეს ნინო ჩხეტიამ და ილია ვერძაძემ. იურიდიულ საკითხთა კომისიის თავმჯდომარე სექტემბერში 5 დღის განმავლობაში გერმანიაში იმყოფებოდა, რისთვისაც 2309 ლარი დაიხარჯა. რაც შეეხება ილია ვერძაძეს, პოლონეთში ყოფნისას ბიუჯეტიდან 1099 ლარი გაიხარჯა. კანონმდებლები მივლინებების მნიშვნელობას უსვამენ ხაზს და ამ ფონზე გახარჯულ თანხებს მიზერულს უწოდებენ. გახარჯული თანხა ზოგადად იმ მიზნებს, რასაც მივლინებებით ვაკეთებთ ჩვენ, რა თქმა უნდა, არ შეესაბამება, ბევრად ცოტა თანხა იხარჯება და ჩვენ ძალიან მოგრძალებული ბიუჯეტი გვაქვს ამ თვალსაზრისით. 20 და მეტი ექიმი უკვე იყო პოლონეთში, პოლონელები უკვე იყვნენ ბათუმში, აზრთა გაცვლის გარდა გადამზადება, პრაქტიკა გაიარეს იმათ უკვე ადგილზე, ახალ აპარატურასთან, ახალ ტექნიკასთან მიდის მოლაპარაკება აღჭურვილობაზეც, რაზეც შესაძლებელია პოლონურმა მხარემაც მიიღოს ამაში რაღაც გარკვეული მონაწილეობა. რაც შეეხება ოპოზიციონერ დეპუტატებს, 1 წლის განმავლობაში ქვეყნის ფარგლებს გარეთ ვიზიტით მხოლოდ ელგუჯა ბაგრატიონი იმყოფებოდა. გერმანიაში ვიზიტისას 2309 ლარი დაიხარჯა. მესამე სექტორში მივლინებების მნიშვნელობაზე საუბრობენ, არჩილ ხახუტაიშვილის განცხადებით, მნიშვნელოვანია თითოეული ვიზიტი იყოს შედეგზე ორიენტირებული. ზოგადად გასული 1 წლის მივლინებების ხარჯებს თუ გადავხედავ, დადებით ტენდენციებს მე პირადად ვხედავ იმ კონტექსტში, რომ სრულ დაფინანსებას უმაღლესი საბჭო ბიუჯეტის ხარჯზე არ ახორციელებს, თქვათ, ანუ არის, თქვათ, როგორც ჩანს მივლინების დროს, ან სასტუმროს ხარჯი, ან თქვათ, ბილეთისა და მგზავრობის ხარჯი, ასე ვთქვათ, არ არის ბიუჯეტის ხარჯით, ასე ვთქვათ, დაფარული და, დიდი ალბათობით ეს არის თქვათ პირადი, ასე ვთქვათ, ხარჯით არის ეს გასტუმრებული. აღნიშნულ და დამოკიდებულებას მივესალმებით, რადგან ყველაზე მეტი გამაღიზიანებელი ზუსტად საზოგადოებისთვის ხშირად ამ მივლინების დროს არის ზუსტად ის, რომ აი სრულიად, რა ვიცი, შედეგის თითქოს და არ მომტან გზავრობებში, რაზეც იხარჯება ფული, თავიდან ბოლომდე ბიუჯეტს აწევს, ასე ვთქვათ, ეს ხარჯი. მივლინებებზე გახარჯულ თანხას ბევრად აღემატება საწვავის ხარჯი. 1 წლის განმავლობაში 60,885 ლიტრის საწვავი მოიხმარა საკანონმდებლო ორგანოს 17-მა ავტომობილმა. დეპუტატების შორის ყველაზე მეტ საწვავს დავით გაბაიძე იყენებს, უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე. დეპუტატის მოვალეობის შესრულებისთვის გაბაიძეს 12 თვის განმავლობაში 7106 ლიტრი საწვავი დასჭირდა. ყველაზე მეტი საწვავი უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის შემდეგ დეპუტატების შორის გახარჯული აქვს დავით ბაციკაძეს 4362 ლიტრი. დეპუტატების შორის ყველაზე ცოტა საწვავს ნინო ჩხეტია მოიხმარს, მას 1821 ლიტრი საწვავი აქვს გახარჯული. როგორ აფასებს საკუთარი რჩეულების საქმიანობას ხალხი, იცნობს თუ არა დეპუტატების კანონშემოქმედებით მუშაობას მოსახლეობა. შემთხვევითობის პრინციპით გამოკითხომ ასეთი შედეგი აჩვენა. აზრი არ აქვს რა, ცნობას რა მნიშვნელობა. რატომ არ აქვს აზრი? რამეს გამკეთებელი არ არის. კარგად მუშაობენ რა. აი რას მუშაობენ, რა გახსენდებათ 1 წლის მანძილზე, ბოლო 1 წლის მანძილზე მათი გაკეთებული? ვერ გეცქით. აი ქობულეთის წარმომადგენელი ვინ არის უმაღლეს საბჭოში? არ ვიცი, ჯერჯერობით არ ვიცი. არც აჭარაში კეთდება და არც რა ვიცი, კეთდება რამე. უმაღლესი საბჭოს არაფერი არ და ხალხს არაფერს არ ეხმარები. არაფერს არ ეხმარები ქალბატონო ხალხს. და ამისათვის მე ყოველთვის ვარ იმის მომხრე, გაჭირებულ ხალხს სოციალური დახმარება აღუდგინოს კი ხალხს, პენსია მოუმატოს კი, რაც ასეთ რაღაცა ხალხისთვის რო იშოვოს კი, თუ არა, სხვა ეს ინფრასტრუქტურა და ასეთ რაღაცები კი კეთდება, ასეთ რაღაცები, ინფრასტრუქტურა, კანალიზაცია, ასეთ რაღაცები კეთდება. აჭარის უმაღლესი საბჭოს საქმიანობას თუ იცნობთ? არა, დედი. დეპუტატების სახელები გვარები იცნობთ? მერაბ კარანაძე დეპუტატი ვიცი აჭარაში. და რას აკეთებს მერაბ კარანაძე? მე რა ვიცი ახლა მაშინ ზიან, რასაც ევალება, ალბათ მას აკეთებს, იმედი მაქვს. რა ევალება თქვენი აზრით? და ხალხზე დახმარება, ხო? ძალიან კარგი ხალხია და ნორმალურად და კარგად მუშაობს. ის იცნობ, უმაღლესი საბჭოს საქმიანობაზე რა იცით? არაფერი აზრი არ აქვს. დეპუტატების სახელები გვარები რას აკეთებენ არ იცით? არ ვიცი რა, არაფერს არ აკეთებენ, ეთქობა ხო ხალხ. საერთოდ არაფერს არ აკეთებენ და არაფერი არ ვიცი, წარმოდგენა არ აქვს. დღეს ასეთი იყო შედეგები მოსახლეობის გამოკითხვით და დავიწყოთ ბოლოდან. ქალბატონ ნინო,
ჯერ თქვენით. რატომ არ იცნობს მოსახლეობა? არ გიცნობთ მოსახლეობა პრინციპში არც. მე ხა გუწლად გეტყვით ნამდვილად დიდი სურვილი განსაკუთრებული არ მაქვს მოსახლეობასთან რაღაცა ესეთი ნეგატიური ხასიათის დისკუსია შევიდე. ფაქტია, რომ თუნდაც ეს გამოკითხვა, რომელიც ბუნებრივია, რა თქმა უნდა, სრულსულაც არ სულსაც წარმოადგენს, იმიტომ რომ რამდენიმე ადამიანი არის, დაახლოებით 1/10 ადამიანიც არ იყო, მაგრამ ზოგადად ეს მონაცემიც რა თქმა უნდა ძალიან საგულისხმოა, რომ ჩვენ არ დაგვიმალავს მონაცემები, ვინც ჩავწერეთ კომუნიკაცია მესმის არ კამათობ არც თქვენთან, არც თქვათ იმ ჯგუფ ადამიანებთან, ვინც ახლა იყო ამ სიუჟეტში წარმოდგენილი, გაცილებით მეტი არის გარკვეულწილად კომუნიკაცია ჩვენ საზოგადოებასთან და მოსახლეობასთან. მეორე მომენტი, რომელიც ყველაზე მეტად უბრალოდ მინდა ანალიზის დონეზე მე რაღაც დონეზე მაწუხებს, ამას არ აქვს მნიშვნელობა, რომელი კონკრეტული პარტია რა ტიპის ვთქვათ ხელისუფლებაში იყო, როდესმე ან თუნდაც ამ მოცემულოს ვთქვათ დროის მონაკვეთში არის ის, რომ ჯგუფი ადამიანების ხა სახელდება, როდესაც მარტივი შეკითხვა არის, რომ ვინ არის ვთქვათ ქობულეთის ვთქვათ წარმომადგენელი აჭარის უმაღლეს საბჭოში, მინდა გითხრათ, რომ არ არის დიდი ხანი გასული იმ არჩევნებიდან, რომელიც ჩატარდა რა. სადაც 1 წელია და ბუნებრივია რაღაცნაირად რაღაც ტიპის მეხსიერება ზოგადი ვთქვათ ჩვენს მოსახლეობასაც აუცილებლად უნდა გქონდეთ, იმიტომ რომ მაჟორიტარი მაინც იმდენად იდენტიფიცირებულია კონკრეტულ რაიონებთან, კონკრეტულ თემთან, კონკრეტულ მოსახლეობასთან, რომ იმიტომ კი არა რომ მაჟორიტარი რაღაცაების განსაკუთრებული, ზოგადად ესე არის, რომ რაღაც დონის ვთქვათ ცნობადობა გაცილებით ბუნებრივია რა თქმა უნდა მაღალი ქონდეს, შესაბამისად ცოტა ძალიან მიკვირს ხოლმე, როდესაც მეცაც გეტყვით, როდესაც ვიყავი მოქალაქე არ და ვისი ბრალია ეს მოსახლეობის ბრალია, როცა მოძრაობის დასახელებული ორი ადგილი, არა მხოლოდ ვთქვათ ცენტრალური არჩევნები საქართველოს პარლამენტისა და უმაღლეს საბჭოს ქალაქ ბათუმში მაჟორიტარი დეპუტატების, არამედ ადგილობრივი თვითმმართველობის მაჟორიტარი დეპუტატები ჩემს უბანში ვინ იყო პირობითად გენოთებიძე მახსოვს, ხო? ამიტომ იმიტომ კი არა რომ ვთქვათ რაღაც ამორჩეველი ვიყავი და ასე შემდეგ, უბრალოდ ესე არის, რომ როგორც წესი პოლიტიკური პროცესი, რომელიც ძალიან აქტიური არის და რომელშიც ჩვენ გავს გარკვეული პასუხისმგებლობა, ჩვენი მოქალაქეობრივი ვალის გამოხატვის ამ პირიქით ან არა ვთქვათ, მისეხმან არ მის კაპიტანინო ეს მოსახლეობის ბრალია, რომ არ იცნობენ ადამიანს რომელიც აირჩიეს თუ მე გითხარით რომ მე დავიწყებ იქიდან რომ ამ ტიპის დისკუსიებში მე ბუნებრივია რა თქმა უნდა მოსახლეობასთან არ ვაპირებ შესვლას, დავიწყე იმით რომ ესეც ეს სურათიც ეს მაჩვენებელიც რაც იყო ეს გამოკითხვა სადასტურებს რომ გაცილებით მეტი კომუნიკაცია არის საჭირო. ამ კუთხით ჩვენ ამ 1 წლის განმავლობაში თუ რაიმეს განსაკუთრებულად გამოყოფდით გარკვეულწილად წარმომადგენლობითი ორგანოსათვის რაც იყო, ვთქვათ, მე რაც მახსოვს, როდესაც ვიყავი საზოგადოებაში, არის ის, რომ უმაღლეს საბჭოს არა მხოლოდ რაღაცა კონკრეტულ ჯგუფს ვთქვათ, კონკრეტულ ეს ვთქვათ დეპუტაციას ერთ კონკრეტულს ვთქვათ, არამედ ზოგადად მართლაც არსებობს პოლიტიკური ნება იმისა, რომ ვიყოთ აბსოლუტურად გახსნილები და ღია ამ მიმართულებით. თქვენ რა საკეთებთ მოსახლეობასთან, აი თუ გაქვთ ხოლმე ეს შეხვედრები? ზამშირი ამისთვის არსებობს რაღაც გარკვეული ხასიათის სტატისტიკა, რომელიც მათ შორის ანგარიშის დროს იყო წარმოდგენილი და სადღაც 300-ზე მეტი ეს ვთქვათ მოქალაქე არის ამ პერიოდის განმავლობაში. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც უმაღლეს საბჭოში მოვიდნენ თქვენთან შესახვედრად, თუ აი საჯარო შეხვედრებში მონაწილეობთ ამას გეკითხეთ. მათ შორის იყო რა თქმა უნდა საჯარო ეს ვთქვათ შეხვედრები ძალიან ხშირად და ბუნებრივია ყველაზე აქტიური ამ კუთხით ალბათ ზოგადად სურათისათვის იმისათვის რომ დაინახოს ჩვენმა მოქალაქეებმა მათ შორის არის თქვათ იმ ჯგუფი ადამიანების რომლებიც არიან მაჟორიტარები და მათ აბსოლუტურად სხვა სპეციფიკური საქმიანობა უწევთ და ამ შემთხვევაში ის ბიუროები რომელიც იქ აქტიურად მუშაობს მათაც აქვთ გარკვეული ვალდებულება ზოგადი რო წარმოადგენენ გარკვეული ანგარიში და ეს ვთქვათ კომისიების ანგარიში ამ შემთხვევაში მაჟორიტარების ანგარიში ზოგადად აჩვენებს სურათს რომ ეხლა ნამდვილად არ არის ვთქვათ ისეთი დახურული ვთქვათ სივრცე რომ იქ სადღაც საქმში ვთქვათ რაღაცა მეგენეიშვილის ქუჩაზე რაღაც ჯგუფი ადამიანები ზის და არავის არ ეკონტაქტებიან ბოლოს და ბოლოს მეზობლებსაც აფთებიან თქვა და თურმე ესე დადიან მოკლედ ამ საწვევები და მანქანებით რაღაც ჩაქვთ ხო საწვევებზე და მანქანებზე ვისაუბრეთ ბატონ გიორგის ვკითხოთ მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ ესე თხოვნა იქნება ჩემი ერთგვარი თქვენთან რა თქმა უნდა თქვენი თანხობით რაღაცნაირად რომ ყველა ის ჩაშლილი საკითხი რომელიც იყო ამ შემთხვევაში სიუჟეტი წარმოდგენილი კი ბატონო მაგისტრის მოსახლეობით რომ დავიწყეთ ასევე ვიყო ვისაუბროთ თქვა სესიებზე მივლინებებზე მათ შორის რა თქმა უნდა 1 საათი გვაქვს ჩვენ ამასთვის და ვეცდებით რომ ყველა თემა ამოწუროს ბატონ გიორგი თქვენ როგორ ფიქრობთ უნდა გიცნობდეთ თუ არა მოსახლეობა აი თქვენ ექიმი ხართ თქვენ პაციენტებმა თუ იციან რომ თქვენ კანონშემოქმედებით საქმიანობაშიც მონაწილეობთ უკვე ბევრი წელია ხართ ამ საქმეში ჩართული და თქვენი შეფასებით ვისი ბრალია რომ აი ეს სურათი არის დღეს რაც არის და ადამიანებმა არ იციან ვინ ზის მეგენეიშვილის ქუჩაზე და რა ევალება ამ ადამიანებს მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე ვესალმებით ელემაყურებლებს. რაც შეეხება ცნობადობას, ასაკურველია აქ არის პრობლემები, რომლებიც დაკავშირებულია ამასთან, რომ გაცილებით მეტი კომუნიკაცია უნდა იყოს საზოგადოებასთან, გაცილებით უფრო ხშირი უნდა იყოს ალბათ. ხო, რაღაცა მათ ჩამეთვალოს, რომ ტელესტუდიაში ეს
მუდმივი ყოფნის სურვილი მაქვს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ცოტა უფრო აქტიურები უნდა ვიყოთ, თუნდაც სოციალურ ქსელში, თუნდაც მედიაში. ეს ერთი საკითხი. მეორე საკითხი ის არის, რომ საზოგადოებას თქვენ სიუჟეტში ჩანდა ძალიან კარგად. საზოგადოება იცნობს პრინციპში და ინტერესდება იმ სახელმწიფო სტრუქტურებით, რომლებიც მათ გონიათ, რომ ღებულობდა ხანდახან ძალიან სამართლიანად გონიათ, რომ ეს ადამიანები ღებულობენ კონკრეტულ გადაწყვეტილებებს, რომლებიც აისახება მათ ცხოვრებაზე. ასე ჩვენ შემთხვევაში ეს მე სიმართლეს გეტყვით, რომ საკმაოდ დიდი გამოცდილება მაქვს თვითმმართველობის ორგანოებში მუშაობის, მე და თქვენ ერთად ვეღავით წარმოდგენილი ხო ბათუმის საგრებულოში. იქაც იყო თავიდან მომენტი, როდესაც ნაკლები იყო საგრებულოს წევრების ცნობადობა, რაღაცა მე ეს ნელ-ნელა გაიზარდა რასაკვირველი ხარ. კონკრეტული მოწვევის დეპუტატების აქტივობასაც შეეხება, მე გეტყვით, რომ სამწუხაროდ იმ პროცესის შემდეგ, რომელსაც ქართული ოცნება არჩევნებს ეძახის, ჩვენ დავჭით უმცირესობაში. აქედან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს რასაკვირველია მუდმივი შეხვედრები საზოგადოებასთან, უბრალოდ ამის სტატისტიკას ახლა ჩვენ ნამდვილად ფრაქციაში არ ვაწარმოებთ და შეიძლება ეს რა საუბარი ბატონო იმაზე რომ ისიც არ იცის მოსახლეობა რისთვის არსებობს უმაღლესი საბჭო რა ევალება ეგ როგორი საკითხია იცით მე გეტყვი უმაღლესი საბჭო უმაღლესი რომელიც აბსოლუტურად უნდა გავითვალისწინოთ უმაღლესი საბჭოს მე მაგალითად ავთვლი რომ მარტო კანონშემოქმედებითი საქმიანობა ევალება აქ რაღაცა სხვა მოვალეობებიც არის უბრალოდ მე მართლა ვაღიარებ კიდეც ამას, რომ უმაღლესი საბჭო გაცილებით უფრო აქტიური უნდა იყოს საზოგადოებასთან კონტაქტში. ჩვენ გვიფიქრია ახლა ფრაქციის შიგნით იმაზე, რომ რაღაცა ხეთ ამას ცოტა თავისი უხერხული მომენტები ახლავს, იმიტომ რომ ამას ოპოზიციური რაზე გიფიქრეთ ფრაქციაში? გვიფიქრია იმაზე, რომ მაგალითად გარკვეული ასე ვთქვათ თანმიმდევრობით, გარკვეული რეგულარობის დაცვით სხვადასხვა საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფებს შევხვდეთ, იგივე საგანმანათლებლო დაწესებულებებში, დარგობრივ რაღაც სტრუქტურებში, თუნდაც სამეცნიერო დაწესებულებებში, იმიტომ რომ პირველი და მთავარი რაც ჩვენ გვევალება და ჩვენი საქმე არის, ადამიანებს უნდა მოვახსენოთ იმის შესახებ, ეს ჩვენ მოვალეობა, რას ვაკეთებთ, როგორ ვაკეთებთ და მე უნდა მივიღოთ როგორც კრიტიკა, ესე კითხვებიც და ესე შეიძლება მივიღოთ დაუშვათ რაღაცა იდეები და კეთილი სურვილები, რომლებიც მე გეტყვით ახლა საკუთარი გამოცდილებით, რომ ქონია შემთხვევები, როდესაც ჯანდაცვის და სოციალური დაცვის სფეროში გარკვეული პროგრამები წამოსულა, იმიტომ რომ აი შეხვედრება რაღაცა ჯგუფს ადამიანების და კონკრეტულ მოქალაქეს უთქვამს, რომ აი მე მაქვს ესეთი პრობლემა და ამას ვერ ვაგვარებ, ხო? ჩვენ ელემენტარული რამეა, ვაკეთებთ პატარა კვლევას იმის შესახებ, რამდენია მაგალითად ქალაქ ბათუმში ესეთი ადამიანი რა მომსახურების მიწოდება ჭირდებათ, რაღაც ერთეული და კეთდება, ხო, ეს კეთდება. რაც შეეხება აქ კიდე ერთი რამე უნდა მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ კონკრეტულ ფრაქციასაც შეეხება, ჩვენ მოგახსენეთ უკვე, რომ ვინაიდან უმცირესობაში სულ 4 ვართ. ალბათ ცოტა მეტი აქცენტი გადავიტანეთ ისეთ საკითხებზე, როგორც არის მაგალითად იგივე ბიუჯეტი. შარშანაც, წელსაც და ამ ხრივ შეიძლება ცოტა ნაკლები არის სუფთა კანონშემოქმედებითი საქმიანობის კი ბატონო, კანონშემოქმედებით ნაწილზე ავსებოდ ვისაუბრებთ, საწვავზე დაიწყეთ თქვენ საუბარი. ქალბატონო, მესამე დამწყეს სესიებით იწყებოდა. კი ბატონო, არა, მესამე ხართ თქვათ იმ სტატისტიკაში საწვავის თქვათ გახარჯვასთან თუ სწორად მახსოვს სიუჟეტიდან. მესამე რაში? საწვავის გახარჯვის რაოდენობა ბოლო კი ბატონო პროდიუსერი მე ხარ. არ აქვს მაგას არსებითი მნიშვნელობა. ამას პრინციპში არ აქვს მნიშვნელობა. ხო. აი თქვენ თქვით რომ ესეთი სურათს ნუ დავხატავთ რომ საწვავს ხარჯავთ და დავდივართ მხოლოდ აი მოდი ვისაუბროთ გახარჯულ საწვავზე, რამდენად ადეკვატურია ის დეპუტატების მიერ შეესრულებულ საქმიანობაზე. ხო, მე გეტყვით რომ მე არ ვიცი ზოგადად საჯარო ინფორმაციის გამოკითხოვის კუთხით რა ინფორმაციას ითხოვდით ამ შემთხვევაში, ბატონ გია ალბათ დამეთანხმება ჯანდაცვის სურვათ კომისიაში არის ის გაწევრიანებული. როდესაც ვლაპარაკობთ რაღაც ტიპის სურვათ კომუნიკაციაზე, მათ შორის ჩვენს სურვათ მოქალაქეებთან და მოსახლეობასთან და ეს არ არის მხოლოდ ბათუმის ნაწილი ბუნებრივია, იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ ახლა ბათუმის სურვათ უმაღლესი საბჭო ან ბათუმის რაღაცა თვითმმართველობა არამედ ეს არის საჯარო ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭო და ერთნაირად ვართ ჩვენ ყველანი აბსოლუტურად გარკვეულწილად პასუხისმგებელი და ვალდებული თითქმის ყველა რაიონთან ჩვენი რეგიონის ეს ეხება როგორც ხულოს შუახევის ქედას ხელვაჩაურს კობულეთს ასევე აი მთელი პერიოდის განმავლობაში გარკვეულად გამოთხოვილი რო ყოფილიყო ეს ინფორმაცია
ინფორმაცია ძალიან კარგი იყო და ამ თვეების განმავლობაში რეალურად მათ შორის მედია საშუალებების მიერ ქალწონინო, თქვენ გქონდათ 7 თვის საქმიანობა 7 თვის თავზე ანგარიში და ჩვენ ველოდებით ამ თქვა ამიდორობით სადღაც იანვარში უწევს ალბათ 14 თვის თავზე ანგარიში და ჯერჯერობით 14 ხო არ ვიცი თუ ამ სტატისტიკას მივყვებით საწყავზე საუბრობდით ანგარიში ზოგადად ეს ტიპის ურთიერთობის რაც იყო მე ძალიან გთხოვთ რაღაცნაირად რომ მომცეთ საშუალება რომ ვისაუბრო იმიტომ რომ არის რაღაც საკითხები რომელზეც პრაქტიკულად წვიტა რაზე მქონდა საუბარი დაინერგა ესეც ძალიან საინტერესო ასე ვთქვათ ფორმა ამორჩეველთან და მოქალაქეებთან ურთიერთობის რაც ეხება ეგრეთ წოდებულ გასვლის ხდომებს. არ მოგესალმებით, ჩემი კომისია ხა არ არის რაღაცა დარგობრივი ხასიათის, ეს არის საკონსტიტუციო იურიდიული საპროცედურო კომისია, თუმცა ჩვენთან საბენდეროდ არის დარგობრივი ხასიათის კომისიები, ეს არის მაგალითად ჯანდაცვის სოციალური უზრუნველყოფის, მათ შორის არის გარემოსთვის ვთქვათ მიმართულებით, არის ვთქვათ იგივე საბიუჯეტო მიმართულებით, არის განათლების მიმართულებით და მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იყო ამ შემთხვევაში და ეს არ იქნება ეს ვთქვათ ტრადიციული რაღაცა ერთი შემთხვევა, ერთი წლის ვთქვათ მუშაობის შემთხვევაში, არამედ შემდეგაც ძალიან აქტიურად გაგრძელდება, იმიტომ რომ ამის გადაწყვეტილება აქვს ამ კომისიის, კონკრეტული კომისიის თავმჯდომარეებს, რომ დარგობრივი კუთხით ძალიან ხშირად გაიმართოს გასვლითი ეს ვთქვათ შეხვედრები. სხვადასხვა ამ გასვლით შეხვედრებზე რამდენიმე კომისიის შემდეგ, კომისიის თავმჯდომარის შემდეგ აღინიშნა, რომ იქნებოდა ეს სოფლის მეურნეობით მიმართულებით ასეული პროექტების მაყურებელი გვირეკავს და თუ შეიძლება ან მოკლედ დაასრულეთ, ან შევწყვიტოთ და გავაგრძელოთ მოგვიანებით. მოусმენ კი ბატონო, მაყურებელს მოусმენს ასე გადაწყვეტა ქალბატონმა ნინომ. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. საღამშვიდობისა ისაუბრეთ. გამარჯობოთ. გამარჯობა. ისა კითხვა აქვს ესეთი თქვენ სტუმრებს ანუ მრავალშვილიანი ოჯახები რო ყავს უსახლკარო რა ქვია რეგიონში და არაფერს არ გეტყვია მათ დახმარებაში რას ფიქრობენ ამის შესახებ? კი ბატონო, მადლობა. რომელი მუნიციპალიტეტის მაცხოვრებელი ხართ თუ შეიძლება რომ გითხრათ? გაითიშა მაყურებელმა გათიშაზარი. ეს არის ალბათ ის შეკითხვა ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელიც ყველაზე მეტად უნდა აისახოს ბიუჯეტის ეს ვთქვათ ფორმირების პერიოდში. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპზე ვართ ამ მიმართულებით, სხვათა შორის 2018 წლის ბიუჯეტთან დაკავშირებით გარკვეული ნაწილის შენიშვნების ცალკეულ კომისიებს აქვს მომზადებული და პრაქტიკულად ეს პროცესიც ასევე ძალიან საჯარო იქნება ამ მიმართულებით, რაც შეეხება კონკრეტულ ამ საკითხთან დაკავშირებით, რამდენად არის შესაძლებელი. ჩემს მიერ პირადად იქნება მოკითხული ზოგადად იმ პროგრამების არსებობასთან დაკავშირებით, რა პროგრამა ან მსგავსი ეს რო ვთქვათ მომიჯნავე თუ არსებობს და რამდენად არის შესაძლებელი, შეიძლება ეს არ იყოს მომავალი წლის ბიუჯეტში ეგრევე ვთქვათ ასახული, მაგრამ უცბად გეტყვით, ასევე ძალიან საინტერესო იქნება ზოგადად ესე არ ხდება, ხო, ბიუჯეტში კონკრეტული თანხა და დახმარება იყოს, ეს ვთქვათ აღწერილი, აუცილებელი არის ზოგადად ეს ვთქვათ სურათი იყოს მთლიანად კონკრეტულად რა რაოდენობებია. ჯანდაცვის კომისიაზე საუბრობთ, ჯანდაცვის კომისიას თუ მსჯელია ამაზე, მოდ ბატონ გიას ვკითხოთ მაშინ, ჯანდაცვის კომისიაში თუ მიდის მსჯელობა იმაზე, რომ თქვათ უსახლკარო მრავალშვილიან ოჯახებთან დაკავშირებით რა იგეგმება? ჩვენ დღეს ვაჯამებთ 1 წლის მუშაობას. კი ბატონო, მაყურებელმა და სოკითხვა და შემდეგ. კი ბატონო, მე მინდა ცოტა 2 წუთი. დამჭირდება ამისთვის, ჩვენ რო შევიკრიბეთ 1 წლის წინ, პირველი მნიშვნელოვანი აქტი იყო 2017 წლის ბიუჯეტის დამტკიცება. 2016 წელს აჭარის მთავრობას 232 მილიონი ლარიდან დაუხარჯავი ნაშთი დარჩა 90 მილიონი ლარი. ხას უსვამ 1/3 ბიუჯეტის დარჩა გაუხარჯავი. წელს დაახლოებით ისეთივე პრობლემა იქნება, როცა ჩვენ 2017 წლის ბიუჯეტის ანგარიშს ვნახავთ. სწორედ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო სერიოზული საკითხი, რომელსაც ჩვენ ვსვამთ მუდმივად, ბიუჯეტი არასწორად იგეგმება, არასწორად იხარჯება, რაც იხარჯება, ის როგორ იხარჯება, ეს კიდე ცალკე საკითხია, ეს უფრო ფართო დისკუსიის თემა. დღეს მე მინდა უბრალოდ ამ მოქალაქეს დიდი მადლობა უთხრა, რომ დარეკა ესეთი კითხვა დასვა. რა საკვირველია, ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, სასწრაფოდ სოციალურად ძალიან ძიმე სიტუაცია გვაქვს რეგიონში და ამას რა საკვირველია ბიუჯეტიდან მეტი თანხები ჭირდება. უბრალოდ პრობლემა ის არის, რომ შარშან მაგალითად ამ ეს დისკუსია და წამოვიწყე უმაღლეს საბჭოში, ქალბატონ დინას არ ეხება, მაგრამ ზოგიერთმა მისმა კოლეგამ გამომეცხადა, რომ ახლა პრიორიტეტი არისო ინფრასტრუქტურული პროექტები. ამას ვერ დავეთანხმები ვერანაირად, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურულ პროექტებს თავისი ადგილი აქვს. და იმას რომ ოცნების ქალაქი გვაქვს აგერ. რამდენი წელია უკვე და
სხვა უამრავი სოციალური პრობლემა გვაქვს. მე ვითხოვდი შარშანო, სოციალურ დახმარებას დავამატოთ თანხა დავამატოთ პენსიებს, დავამატოთ საბიუჯეტო ორგანიზაციების ხელფასს, იმიტომ რომ გასაგები იყო ანალიტიკური მასალებიდან, გასაგები იყო პროგნოზებიდან, რომელსაც ჩვენ ვითხოვობდით, რომ წელს გვექნებოდა ესეთი ინფლაცია და ასეთი კატასტროფული სიტუაცია. როდესაც ადამიანები წლების განმავლობაში იქ მუდმივად უმაღლეს საბჭოში მომყავს ჩემი საკუთარი მაგალითი, იმიტომ რომ არ მინდა არავინ ჩავაყენო უხერხულ მდგომარეობაში. ლარი და 67 იყო დოლარი, როცა შემოვიდა ეგრეთ წოდებული არც განსვენებული საყოველთაო მედიცინა, ამდენი წლის განმავლობაში მოხდა ის, რაც მოხდა, ერთი და იგივე ფასები აქვს ჩადებული. ხო? გავითვალისწინოთ, რომ კომუნალური ხარჯები, მედიკამენტები, სამედიცინო დანიშნულების საგნები, ეს ყველაფერი გაძვირდა ინსტრუმენტების შემოტანა. ფასი იგივე რჩება, რის ხარჯზე? სამედიცინო პერსონალის ხელფასის ხარჯზე. ასეთივე ცუდი სიტუაცია სხვა დარგებშიც. ამას სჭირდება პოლიტიკური ნება. რომ ეს გამოიცვალოს, აჭარის უმაღლესი საბჭოს ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია არის სწორედ ის, რომ ბიუჯეტი უნდა გადანაწილდეს ისე, როგორც ეს სჭირდება საზოგადოებას. და უნდა პასუხობდეს პირველ რიგში საზოგადოებრივ მოთხოვნებს. ბატონ გიორგი, 2018 წლის ბიუჯეტიც პრინციპში განხილვის პროცესი იწყება უკვე უმაღლეს საბჭოში. რამდენად პასუხობს თქვათ აი მოთხოვნებს, რაზეც თქვენ ახლა საუბრობდით? ქალბატონ ნინოს დავეთანხმები, რომ ხა მიმდინარეობს კომიტეტებში პირველადი მოსმენა უკვე იყო, სიმართლე ვკითხოთ კოლეგებთან ერთად ფრაქციიდან. ამას ახლა ვამუშავებთ, პირდაპირ გეტყვით და ძალიან სერიოზული შენიშვნები გვექნება ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ იქ არის ახლა მაგალითს მოგიყვანთ, წელს მაგალითად ფული დაიხარჯა იმაში, რომ რამოდენიმე კვლევა არის შეკვეთილი ერთ-ერთი სამინისტროს მიერ ისეთ თემებზე, რაზეც ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში სადოქტორო დისერტაციები არის დაწერილი. რომ მივიდეს ეს ხალხი უნივერსიტეტში, ლამაზად ყნარად აუხსნიან ამას და ინფორმაციას. ბატონ გიორგი, ბიუჯეტზე მაინც მოგვიანებით უფრო ვრცლად ვიმსჯელებთ სხვა გადაცემაში. ქალბატონ ნინომ არ მიპასუხა და მინდა თქვენ დაგისვათ ეს კითხვა. რამდენად ადეკვატურია გახარჯული საწვავი უმაღლეს საბჭოს ერთი წლის საქმიანობის შედეგების, თქვათ? საქმერაში ეცით ადეკვატური არის, მე მაგალითად სარგებლობ დანარჩენ სამ კოლეგასთან ერთად ფრაქციიდან, ჩვენ სარგებლობთ ერთი ავტომობილით და ვინაიდან სხვადასხვა რაიონებში დავდივართ, დაუშვათ სხვა შეხვედრები გვაქვს რაღაცა, დავეთანხმები ქალბატონ ნინოს იმაში, რომ ერთხელ ასეთი გასვლით კომისიას მეც დავესწარი, ქედის რაიონში იყო ჯანდაცვის კომისია გასვლითი, სიმართლე რო გითხრათ, ეხლა რამდენად ეფექტურია ეს გასვლითი კომისია, ეს ცალკე საკითხია, იმიტომ რომ მე მაგალითად არც ვნახე ჩემი ესეთი საბჭოთა ბავშვობა გამახსენდა, მაშინ იყო ესეთი ღონისძიებები პოპულარული, მაგრამ ამას დავანებოთ თავი. ადეკვატური შერჩევით იყო მოსახლეობა. არა, შერჩევით მოსახლეობაზე არ ყოლაფერი, ძირითადად ამას ესწრებოდნენ სოფლის საფეშლო პუნქტების პერსონალი და რაღაცა ნუ იქ იყო კითხვები ბოლოს და ბოლოს ამ ადამიანებმა იკითხეს რა ეშველება ხელფასს და რაღაცას ხო და იქ სხვა ჩეს პატარა საინტერესო დისკუსიაც იყო იმის შესახებ რომ რაიონებს გაცილებით ნაკლები აქვთ მუნიციპალიტეტებს სოციალური პროგრამები და ჯანდაცვის მიმართულებით პროგრამები და შევთავაზე რომ უფასო კონსულტაციას გაგიწევთ არანაირი პრობლემა არ არის მით უმეტეს ადგილზე მყოფ სამედიცინო საზოგადოებას შეიძლება კითხო და 5 წუთში ჩამოყალიბებენ აუცილებლობას კონკრეტული მუნიციპალიტეტების მიხედვით, იმიტომ რომ წლებია იქ ცხოვრობენ, იქ მუშაობენ, გადასარევად იციან ასაკურველი. რაც შეეხება სოციალურ პრობლემებს, სოციალურად რა პრობლემა აქვს თავის მუნიციპალიტეტში თუ არ იცის, საერთოდ ასაკეთებენ თავის ადგილებზე რა. ეს კითხვა ის. რაც შეეხება ადეკვატურობას, კიდევ ერთხელ გეუბნებით, საწვავს ამდენს, ჩემი შეხედულება არის ესეთი, ახლა საწვავს ამდენს გახარჯავს, ხო, ეს არის მაგალითად ფიზიკური ისა, ხო, მანქანა ამდენს წვავს. მეორე მხარეა, სადავდივარ ამ მანქანით, რას ვაკეთებ, ვისხდები და შედეგი რა არის. თორემ მე მახსოვს მაგალითად 8 წლის განმავლობაში, რომელიც ვიმუშავე ბათუმის საკრებულოში, ერთხელ ვიყავ მივლინებაში და ვიცი რომ წესიარწევებს ეგეთი რომ ჩამოდიხარ ანგარიშზე რა. ვის შეხვდი, რატო შეხვდი, შედეგი რა იქნება და ასე. ყველა მივლინებას ეგრე ახლავს, დია, ეს არ არის კი ბატონო, აი მაგიდან უნდა ამოვიდეთ მეთქი. მე ხა თუ ბატონი დავითი ხა რომელიც დაასახელეს იქო ძალიან ყველაზე მეტ დავუშვათ საწვავს.
დაწმუნებული ვარ და მე არ დავყვებ, მაგრამ დადის რაიონებში ხდება მოსახლეობას. ერთი საკითხი არსებობს, რომელშიც აბსოლუტურად გეთანხმებით მე, რომ უნდა არსებობდეს რაღაცა мотиваცია გაწერილი, რატო ეკუთვნის მაგალითად ამდენი საწვავი კონკრეტული თანამდებობის პირს, მასზე მაღალ ჩინს თუ მეტი საწვავი ეკუთვნის, რატო ეკუთვნის? იმიტომ რომ არსებობენ ადამიანები, რომელთა სამსახურებრივი მოვალეობა მოითხოვს იმას, რომ 9-ზე რომ მოდის სამსახურში, 2-მდე იქიჯდეს, 1 საათი დაისვენოს, მერე 6-მდე იქიჯდეს, ხო? არსად გასვლას მისი სამსახურებრივი მოვალეობები არ მოითხოვს. ნაზბროლა რაც შემიძლია გითხრათ, ერთი წლის განმავლობაში მე და გია ერთ შენობაში ვარ და ამდენი ხანი გიასთვის არ მომისმენია. დიდი მადლობა ამ პატივისებისთვის, იმიტომ რომ რაღაცა ჟეშდაბეჭდილება დავჭერო, მართლა გიას მოსასწრად დავარ მოსული. ანუ ჩემი თხოვნა იქნება, რომ ცუდია თუ ოპოზიციას არ უსმენთ ალბათ. არა, უსმენ, გიას არ ქონია მოკლედ ამოდენა, ასე რომ ვთქვათ, გამოსვლა, მათ შორის აი ამ საკითხებთან დაკავშირებით და მართლა ესე იყო და თქვენი კოლეგისგან გიწუნებენ მოკეთ აქტიურობას. კი ბატონო, კარგი, ბატონმა გიამ თქვა რომ არ ვიცითო სად არის. რომ მათ შორის სოფელში ექიმებთან დაკავშირებით და მე და გიას ჩემ მეგობრული რჩევა უთხოვო რომ აი წლის 2018 წლის ბიუჯეტის მიმართულებით რაღაცნაირად ჩაიხედოს, იმიტომ რომ ამ ნაწილში ჯანდაცვის ნაწილში გარკვეულწილად მართლაც რაცა კოლოსალური მატება სახელმწიფო მიმართულებით ნამდვილად არ არსებობს, თუმცა ნამდვილად არის. ასევე ითქვა იგივე ვთქვათ საწვავის ხარჯებთან დაკავშირებით აბსოლუტურად არაფერი არასდროს დამალული არ ქონია. მინდა გითხრათ რომ ის საჯარო ინფორმაცია რომელიც უმაღლესი საბჭოს საიტზე გარკვეულწილად მთელი პერიოდის განმავლობაში ჩვენს მისვლამდე ქვეყნებოდა, მათ შორის არ იყო საწვავები და დღეს ჩვეულებრივად შეგიძლიათ აბსოლუტურად ეს უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის გადაწყვეტილება, რომ საჯარო ინფორმაცია რომელიც აი ვთქვათ იგივე ვთქვათ ხელფასებთან და სხვა ტიპის ვთქვათ ფანჯარა სპეციალურად არის გაკეთებული მათ შორის საწვავებთან დაკავშირებით და ყველა კონკრეტული თანამდებობის პირი, რომელსაც ემსახურება მანქანა ძალიან თავისუფლად შეუძლია ნებისმიერ მოქალაქეს ეს კი ბატონო, ხაბატონინო, კითხვა და ამას მე ვინეთ, გავიგე რომ ერთი წუთი ძალიან გთხოვთ, რაც შეეხება კონკრეტულად ვთქვათ, აი იგივე ვთქვათ კომუნიკაციის ნაწილი არ დაგვიმთავრებია ჩვენ პრაქტიკულად, იმიტომ რომ ესე მოხდა რომ რაღაცნაირად დავიწყე და პრაქტიკულად გავჩერდი ამ გასვლით ცდომებზე და მორჩა. ნებისმიერ შემთხვევაში ბუნებრივია რა თქმა უნდა ჯგუფი ადამიანების დეპუტაციის აი პირობითად გეტყვით რომ თქვენ იცით რომ რაღაცნაირად გაერთიანდა მაგალითად მაღალმთიანი აჭარა ხო ამ შემთხვევაში ახლა კონკრეტულ ადამიანებს ჯგუფს და ესე არის აქვს აუცილებლობა ვალდებულებაა რომ მუდმივი ურთიერთობა და კომუნიკაცია გქონდეთ მაღალმთიანი აჭარის მოსახლეობასთან ბუნებრივია ამ კომუნიკაციისთვის გარკვეული მატერიალური რესურსები არის საჭირო რამდენად არის ეს სოციალურად სამართლიანი ვთქვათ აი ამ შემთხვევაში გია საუბრობდა რომ ბიუჯეტი, როდესაც არსებობს თქვათ რამდენიმე მილიონი ეს აუცილებლად სოციალურად სამართლიანად უნდა გადანაწილდეს, ამაში აბსოლუტურად ვეთანხმები, არაფერი წინააღმდეგობა გიასთან არ მაქვს და ასევე ვფიქრობ, რომ ჩვენი რაღაც ტიპის ვთქვათ ვალდებულება სოციალურ პასუხისმგებლობა ნამდვილად არის ახლა. მე ცოტა მეტნაკლებად შეიძლება გია ზოგადად არ იზიარებდეს ამას, მაგრამ ახლა ხელისუფლების ის ნაწილი წარმომადგენლები პოლიტიკური პარტიის, რომელიც მინდა ესეთი ლიბერტარიანული პოლიტიკის მატარებლები იყვნენ და ეს საყოველთაოდ დაზღვევა მაინც ამ ხელისუფლებას უკავშირდება და სწორედ ამ სოციალურ პასუხისმგებლობის აღება იყო ხა აცგადაცვლი რაზეც ისაუბრა, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა მოქალაქემ ათასობით მოქალაქემ ისარგებლა ამით და რაღაცნაირად ეს იყო ჩვენი მოქალაქეებისთვის გარკვეულწილად შვება იყო ის ნაწილიც მათ შორის ჩვენთან როგორ არის ხო ეს ჯანდაცვის პროგრამები რომ სამ ბიუჯეტზე ვსაუბრობთ ანუ ის ნაწილი რომელიც ცენტრალურ დონეზე არ არის თქვა დაფინანსებული აჭარის ავტონომიური რესპუბლიკას ვინაიდან აქვს შემოსავლები და გარკვეულწილად წლამდე შემოსავლები რაღაცნაირად ეს დინამიკა არის რაღაცნაირად შენარჩუნებული და იზრდება ცდილობს რომ დააფინანსოს ის ნაწილი ჯანდაცვის იმ ტიპის პროგრამების რომელიც არ არის თქვა ამ საზღვრებში მოქცეული რაც ეხება საყოველთაო ჯანდაცვას. ამიტომ თლად ესე არ არის, მეცაც გეტყვით ამ სოციალურ პოლიტიკის ის იყო, როდესაც ქონებისა და მართვის შესახებ კანონში აქამდე როგორ იყო ქონების გადაცემასთან დაკავშირებით უძრავი ქონების იყო რაღაც პოლიტიკურ ნებაზე დამოკიდებული, ხო? იყო რაღაც ტიპის ხელისუფლების წარმომადგენლები სხვადასხვა პერიოდში, ნამდვილად მხოლოდ ერთი ხელისუფლება არ ყოფილა, როდესაც რაღაც ჯგუფს ადამიანებს ნამდვილად გადასცემდნენ თქვათ ქონებას, რომელიც იყვნენ უსახლკაროები, მრავალშვილიანები და ასე შემდეგაც. ეს ახლა ჩვენ როდესაც აი აქ საგაზაფხულო სესიაზე მივიღეთ ეს გადაწყვეტილება იყო საკანონმდებლო ინიციატივა ქონების მართვის შესახებ ავტონომიური რესპუბლიკის კანონში ცვლილებებთან შედარებით და ეს გავწერეთ როგორც ვალდებულება ანუ კონკრეტული მთავრობის თავმჯდომარეზე ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრის სურვილზე აჭარის უმაღლესი საბჭოს ხოვნაზე რომელიმე წევრის და რეკომენდაციაზე აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის წარმომადგენლებთან კი არ იქნება ეს ყველაფერი ანუ სწორედ ამ სოციალური ვალდებულებისა და პასუხისმგებლობიდან გამომდინარე კანონის დონეზე ჩაიწერა რომ ჩვენ ვართ ყველანი ვალდებული ჩვენ ვიქნებით ხელისუფლებაში რომ თუ კიდევ ვინმე სხვა
სხვა იქნება ხელისუფლებაში, რომ ადამიანი, რომელსაც არ აქვს შესაბამისი ნორმალური საცხოვრებელი პირობები, შესაბამისად ის იყოს უზრუნველყოფილი. ხა ამას რამდენად მოახერხეთ ამ წლების განმავლობაში ჯერ კიდევ ჩვენს ხელისუფლებაში მოსვლამდე დაგროვებული მძიმე სოციალ-ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე, რამდენი ადამიანი დარჩა უსახკაროდ და ყველას მიმართ გარკვეულწილად ამ სოციალურ პასუხისმგებლობით ბუნებრივია რაღაც ძალიან მცირე მონაკვეთებში ვერ მიმუშავეთ, მაგრამ ეხლა ძალიან მარტივია რაღაც პერიოდის განმავლობაში არ არის დიდი ხანი გასული, ხო, ურეხში ვთქვათ ეს ერთი ესე ვთქვათ ნაწილი ამ სოციალურ ვალდებულების რაღაცნაირად ხელისუფლების მიერ იქნა ვთქვათ აღებული და შესაბამისად გადაცემული ეს კონკრეტული ესე ვთქვათ საცხოვრებელი ფართები. მივლინება სესია თუ კიდე რაზე ვილაპარაკოთ? მივლინებაზე კითხვის დასმა მინდოდა და არ გაწყვიტეთ არაფრის დიდებით საუბარი. ქალტონინო, ბატონმა გიამ აღნიშნა, რომ აი თქვათ გაბაიძე რომ დადისო, სად დადის, რატომ იყო, თქვათ რაში მოიხმარა. გატო გაბაიძესთან დაკავშირებით. არა, დამასრულებინეთ კითხვა, იქნება და რას კითხულობ. არა, ვიცი, მივლინებას კითხულობ ამერიკის შეერთებულ შტატებზე. არა, საერთოდ არ მიფიქრი ამერიკის შეერთებულ შტატებზე საუბარი. მაინტერესებდა აი რამდენად თulis უმრავლესობა ანგარიშვალდებულად თავს თუნდაც იგივე საკუთარი კოლეგების მიმართ რომ იცოდეს კოლეგამ თუ მოსახლეობას არ ეცოდნება კოლეგამ ოპოზიციონერმა მაინც იცოდეს რომ აი სად წავიდა ნინო ჩხეტია პირობითად და არა მხოლოდ დავით გაბაიძე რაში გაიხარჯა ეს ბიუჯეტის ფული როგორ არიცია ნებისმიერი უცხოეთში მივლინების დროს ერთი წუთით გია ძალიან გიგოდი შეხა შეკითხვა დამისვა იციან თუ არა ნებისმიერი უცხოეთში რაც არის მივლინება ეს არის აუცილებელი ვალდებულება და ზოგადი პრაქტიკა აჭარის უმაღლესი საბჭოს თუ კი არა საერთოდ ყველა წარმომადგენელი არ გეკამათებით კითხულობ სადაც არის თქვათ ყველა პოლიტიკური სუბიექტი წარმოდგენილი იყო ეს თქვათ პოლონეთის ვთქვათ შემთხვევა გერმანიის შემთხვევა თუ იქნება კიდე სხვა ესე ვთქვათ უცხოეთში ვიზიტები ბუნებრივია რა თქმა უნდა ჩვენ და მათ შორის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე თავისიც უნდა თქვას და ასევე გარკვეული შეთავაზება უნდა გააკეთოს იმ კონკრეტული პოლიტიკური სუბიექტების მიმართ რომლებიც არ არიან უმრავლესობა და თქვათ ოპოზიციას წარმოადგენს იმიტომ იყო ესეთი შემთხვევები რამდენად ჩემთვის არის ცნობილი ერთიანი ნაციონალური მოძრაობისათვის შეთავაზებული იქნა მათ შორის პოლონეთთან დაკავშირებით გერმანიაში ერთად ვიყავით პრინციპში ფრაქციის თავმჯდომარესთან ერთად ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ამიტომ ესე ნუ წარმოუდგენთ ახლა რაღაცნაირად საზოგადოებას რომ მართლაც ახლა ჩვენ სადღაც ჩუმად დავდივართ და არის ეს გია აბულაძემ პირობითად გია დიასამინძემ გია ცინცკილაძემ ან კიდე ვთქვათ ელგუჯა ბაგრატიევი ხო არა გია ცინცკილაძემ რა იცის ეგ არ ვიცით იმიტომ რომ მან ვარი თქვა დღევანდელ არა ესე იყო დასმული რომ თავის კოლეგებთან ანგარიშვალდებულიო ჯერ ეს ერთი მე ხა დაპრეკეთ ცოტა ეთყობა თლად კარგად ვერ ჩამოვაყალიბე მე არ მეთქვამს რომ ვიღაცამ საწვავი არ უნდა გახარჯოს მე უბრალოდ ვამბობ რომ საწვავის ხარჯვა უნდა იყოს მოტივირებული და კონკრეტულად ვის რამდენი სჭირდება ეს არის კონკრეტული ადამიანის ფუნქციებზე და მის შესრულებულ სამუშაოზე დამოკიდებული შეეხება მივლინებებს ხალბატონინო მართალ ბრძანებს რომ ამაში მონაწილეობენ ხოლმე ოპოზიციის წარმომადგენლებიც ეს აბსოლუტური სიმართლეა უბრალოდ მე ვთქვი რომ მივლინება უნდა იყოს სიუჟეტშიც იყო ეს მიზეზ შედეგობრივ ხო მიზეზ და შედეგი უნდა ქონდეს ხო ეხლა პატარა შენიშვნას გავაკეთებ ხალბატონინო რა შეეხება მძიმე ეკონომიკურ ვითარებას რომელიც თქვენს მემკვიდრეობით მიიღეთ თავისუფლებას მივცემ გავახსენო საზოგადოებას რომ ჯერ ეს ერთი ჩვენ რა მივიღეთ მემკვიდრეობისთვის კარგად გაიხსენეთ და მე ჩვენ რა დაგიტოვეთ და თქვენ რა დღეში ჩავყარეთ ეგეც ბოდიშვიხტის საკამათო თემა არის ელემენტარული ეკონომიკური მაჩვენებლები არ ჭირდება ამას ნებისმიერ ჩვენს მაყურებელს შეუძლია ახლა მაცივარი გააღოს შეიხედოს საფულეს ჩაიხედოს გაიხსენოს 2012 წელი დოლარი ლარდა 65 კი ბატონო, თუ გსურთ პასუხის გაცემა ქალბატონინო და რეკლამაზე უნდა გავიდეთ. კი ბატონო, ამოწოდეთ. აქ იყო ნახსენები მათ შორის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარისა და უმაღლესი საბჭოს ერთ-ერთი წევრის მივლინება ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი რომელიც ჩვენი მოსვლის და მათ შორის სხვათა შორის ერთ-ერთი არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებმაც აღნიშნა ჩვენი გადაწყვეტილება იყო ესეთი რომ რაღაც გარკვეული ნაწილი მათ შორის გარკვეულწილად ამ უცხოეთში მივლილებთან დაკავშირებით გახარჯულიყო კონკრეტული უმაღლესი საბჭოს მივლილებაში ყოფილ კონკრეტული რა თქმა უნდა
ამ ნაწილში საკმაოდ სერიოზული დისკუსია მოყვა და ამ დისკუსიის მონაწილეები მარტო არ იყო ქართული ოცნების წარმომადგენლები. ზოგადად მათ შორის ის ამერიკის ვიზიტი, რომელიც თქვენ გააქვთ ხედველობაში და სხვათა შორის ავსტრიაში. რატომ გადაწყვეტეთ რომ ეს ამერიკის ვიზიტი მაქვს ხედველობაში? არა, აქ იყო გაჟღერებული ამერიკაში და კიდე სადღაცო ვერ გავიხსენ პოლონეთშიო. სადაც იყავით ბრძანდებოდით ის ჩამოითვალა მათ შორის ბატონ ვლადიმერ მგალობლიშვილის ავსტრიის ისე ვთქვათ ვიზიტი, როგორც ერთი ისე მეორე გარკვეული ნაწილი მათი მიერ არის გარკვეულწილად გაწეული ხარში. სამწუხაროდ ამ იდეას ჩვენს მიერ და ამ მიღებულ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას რაღაცა განსაკუთრებული მხარდამჭერები არ აღმოაჩნდა არა მხოლოდ ჩვენს გუნდში, არამედ მათ შორის ოპოზიციის წარმომადგენლებში და ყველამ რაღაცნაირად მოითხოვა, რომ დამორჩილებოდით იმ წესს, რომელიც არის საქართველოს მთავრობის მიერ გადაწყვეტილი და კონკრეტულ კანონქვემდებარე ეს რო ვთქვათ აქტში ასახული. რაც არის ისე. ამიტომ ეს ნაწილიც რო იცოდეთ, მე პირადად გულწრფელად გეტყვით, რომ რა თქმა უნდა, თუნდაც იგივე იმ სოციალური სამართლიანობიდან გამომდინარე, რომელიც არსებობს, აბსოლუტურად ვიზიარებდი ზუსტად იმ ნაწილს, რაც ეხებოდა, რომ გარკვეული ნაწილი იმ აუცილებლობიდან გამომდინარე, რომ ეს უცხოეთში ვიზიტებიც ახლა ძალიან ბევრი საუბრობს, მესმის მოქალაქეების განწყობა ძალიან ისეთია, გეტყვით, რომ აბსოლუტურად ყველა, ასე ვთქვათ, გასვლა, რომელიც იყო ზირთადად იყო ორი ევროპული, ასე ვთქვათ, რეგიონი, ამ შემთხვევაში პოლონეთის, სილეზია და მეორე შემთხვევაში გერმანიის შემთხვევაში იყო მათი მხრიდან გარკვეული ინტერესი გამოწვეული, ესეც ძალიან ნორმალურია, მეც რაღაცნაირად უკავშირებ იმას, რომ ახალი მოწვევის უმაღლესი საბჭო იყო და მათ შესაბამისად უნდათ რაღაც ახალი ასე ვთქვათ კონტაქტების აღდგენა, ინტერესი ძალიან დიდი იყო და შედეგებთან დაკავშირებითაც შემდეგ მოგახსენებთ, ახლა გერმანიიდან გამომდინარე, ზუსტად ვიცი რა შედეგები იყო და ძალიან საინტერესო ასე ვთქვათ პროგრამების. კი ბატონო, გავიდეთ რეკლამაზე, ვისაუბროთ მოგვიანებით შედეგებზე და საკანონმდებლო ინიციატივებზე საზოგადოებრივ პოზიციაში რეკლამის დრო. საზოგადოებრივი პოზიცია კვლავ პირდაპირ ეთერშია. ქალბატონ ნინო, გაცდენებთან დაკავშირებით ბოლო ინიციატივა ერთ-ერთი რაც იყო მოკლედ უმაღლეს საბჭოში, რაც გულისხმობს და ვთქვათ, რატომ გახდა აუცილებელი ამ ინიციატივის წარმოქმნა? ხო, ამ საკითხთან დაკავშირებით მუდმივად ესე ვიწყებ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ინიციატივა იყო წარმოდგენილი, მე ამ ერთი წლის განმავლობაში გულწრფელად გეტყვით, ნამდვილად და მე მგონი თქვენც ახლა თქვენი ჟურნალისტები აბსოლუტურად ყველა პლანოსტომას ესწრება, ვერ გაიხსენებთ ისეთ შემთხვევას, როდესაც ქორუმის არარსებობის გამო ჩვენ აუცილებელი დაგვჭირდა რეგლამენტის იმ მუხლის გამოყენება, ვთქვათ, უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარეს, სხდომის თავმჯდომარეს დაჭირდა იმ მუხლის გამოყენება რეგლამენტის, რომელიც აძლევს 15 წლის შუალედში ხელახალი რეგისტრაციის გავლას. ნამდვილად არ გქონია ესეთ შემთხვევა, აბსოლუტურად ამ შემთხვევაში არც რაღაცა განსაკუთრებული პრობლემები კონკრეტულად კომისიების მუშაობის შემთხვევაში არ ყოფილა, ჩანიშნული კომისია შესაბამისად გამართულა და ბიუროს შემთხვევაშიც არ ქონია, მაგრამ რაღაც ეტაპზე ბუნებრივია, რა თქმა უნდა, გაჩნდა. ეხლა ამ ინიციატივასთან დაკავშირებით მუდმივად ვამბობ ერთ რაღაცას, როდესაც არის საუბარი ჩვენი საზოგადოებასთან გარკვეულ კომუნიკაციასთან დაკავშირებით, იყო საკმაოდ სერიოზული ამ შემთხვევაში, ეს არ ეხებოდა ამ მოქმედ, ასე ვთქვათ, როგორ გითხრათ, უმაღლეს საბჭოს, ძირითად შემთხვევაში ეს ანალიზი გარკვეულ კვლევა, რომელიც საერთაშორისო გამჭვირვალობის მიერ იყო ჩატარებული რაღაცნაირად უკავშირდებოდა წინა მოწვევის უმაღლეს საბჭოს, ასე ვთქვათ, მაგრამ იყო რაღაც საკითხები, რომლის რეკომენდაციები ბუნებრივია იქიდან გამომდინარე სპეციფიკა მუშაობის ერთიანი ამას არ აქვს მნიშვნელობა შემადგენლობა რომელი იქნება. ეს რეკომენდაციები გასაზიარებელი იყო, ამიტომ გახდა აუცილებელი და უფრო მეცაც გეტყვით, რომ მათ შორის მედიის მხრიდანაც ძალიან ხშირად ისმებოდა ეს შეკითხვები და როდესაც მე უნებოდი კონკრეტული დეპუტატის მიერ გასცენასთან დაკავშირებით, ვამბობდი, რომ ზოგადი არის ის ჩანაწერი, რაც ეხება, ვთქვათ, 77 მუხლის მე-9 პუნქტს, ანუ იყო იქ მითითებული საპატიო მიზეზები. ჩამონათვალი იყო ეს გულინება, იყო ავანტყოფობა და ოჯახური მდგომარეობა. ეხლა წარმოიდგინეთ ეს ოჯახური მდგომარეობა ძალიან ზოგადი განმარტებაა, ხო? ჩვეულებრივად იწერებოდა განცხადება უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარის შემთხვევაში და ეს ეკეთება ჯერჯერობით, ვიდრე ეს ცვლილება არ იქნება მიღებული ოჯახური მდგომარეობა. არა, ბოიკოტის რეჟიმს რა თქმა უნდა შევინარჩუნებთ, იმიტომ რომ ეს არ არის ახლა უმაღლეს ყველა წარმომადგენლობითი ორგანოსათვის ესეთ მიღებული ტრადიციული ფორმაა პოლიტიკის, იმიტომ რომ უმაღლესი წარმომადგენლობითი ორგანო ამ შემთხვევაში მხოლოდ საკანონმდებლო საქმიანობით არაა და უმაღლესი საბჭო არის ორგანო, სადაც მათ შორის მნიშვნელოვანი ნაწილი რაც უკავშირდება არის პოლიტიკის კეთება, ხო? ამიტომ ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ამ უფლებას ვერცერთ შემთხვევაში ვერც წავართმევდი და არც ქონია რაღაცნაირად სურვილი, რომ უმაღლესი საბჭოს წევრებისათვის არ აქვს მნიშვნელობა კონკრეტულად ვის, თქვათ, ეს იქნება, თქვათ, ხელისუფლების პოლიტიკური სუბიექტის ამ შემთხვევაში ქართული ოცნების თუ სხვა პოლიტიკური სუბიექტების წარმოადგენელი. ეს ნაწილი, რა თქმა უნდა, დარჩენილია და შესაბამისად ამ ნაწილში, რა თქმა უნდა, მათ ექნებათ ეს სულდად ჩათვლილი, ესე უხეშად რა ვთქვათ, ეს ვთქვათ საპატიო მიზეზი. ამიტომ მათ შორის ამ საერთაშორისო გამჭვირვალობის რეკომენდაცია იყო
ამ ოჯახურ მდგომარეობასთან დაკავშირებით ეს სურვილი, ეს რეკომენდაცია მხოლოდ ჩვენ არ გვიკავშირდებოდა, აღმოჩნდა რომ საერთაშორისო გამჭვირვალობის ცენტრალურ ოფისს ასევე ჰქონდა რეკომენდაცია საქართველოს პარლამენტის მიმართულებითაც, იქაც არის ეს ჩანაწერი ეგრეთ წოდებული ოჯახური მდგომარეობა და მეტი არაფერი. მცდელობა პარლამენტში იყო რომ რაღაცნაირად ეს ცვლილებები განახორციელებინათ, საბოლოო ჯამში ვერ განხორციელდა, ამიტომ ჩვენ გადავწყვეტეთ რომ ვინაიდან შიგნით უმრავლესობაში რაღაცნაირად ამ მიმართულებით ნამდვილად არ ქონია პრობლემა არასოდეს, მათ შორის დასწრებასთან რაღაცა განსაკუთრებული პრობლემა არ ქონია, არც ერთ დონეზე, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს პოლიტიკური ნება არსებობდა იმისა, რომ ეს რეკომენდაცია გაგვეზიარებია და შესაბამისად ცვლილებები განხორციელებია. შესაბამისად ეს ოჯახური მდგომარეობა, რომელიც იყო გაზოგადებული ხასიათის და კონკრეტულად ოჯახის წევრის ავადმყოფობის ან გარდაცვალების შემთხვევაში. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია ეს ზოგადი განმარტებაც აღარ იქნება და იქნება ძალიან აუცილებელი კონკრეტულად. გარდა ამისა, ასევე გაიწერა ის აუცილებლობები საპატიო მიზეზად გასცენის შემთხვევაში რა დოკუმენტაცია უნდა იყოს მათი მხრიდან ერთგვარად ისე ვთქვათ წარმომადგენელი. ამ კონტექსტში ოჯახის წევრის ავადმყოფობის შემთხვევაში ქაბატონინო ჯანმრთელობის ცნობის წარმოდგენა რა უწევთ, როგორ უნდა დაგიდასტურო? ოჯახის წევრის შემთხვევაში ბუნებრივია, ახლა ჩვენ ვმოთხოვთ კონკრეტული დედის ან მამის ავადმყოფობის ფურცელს, იმიტომ რომ რაღაცა უხერხულია ისე ვთქვათ შემთხვევა, თუმცა ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ესეც ისე ვთქვათ კეთილსინდისიერების იმედა. მხოლოდ კეთილსინდისიერების არა, რომ ეს არ არის რაღაცა ესეთი ინფორმაცია, რომელიც მიღებას რაღაცა დიდ სირთულეებთან შეიძლება ისე ვთქვათ კარგი. წარმოადგენს. ბატონ გიორგი, რამდენად მოგწონთ თქვენ ეს ინიციატივა? რამდენად იზიარებთ იმას და თქვენთვის რა შეიძლება იყოს საპატიო მიზეზი გაცდენის სხდომის? პირდაპირ გეტყვით, ხა საპატიო მიზეზი ადამიანები ვართ და ცხოვრებაში ყველაფერი ხდება, ამიტომ რაღაცა გარკვეულია. პრინციპში ახლა ის რაც ქალბატონმა ნინომ ჩამოთვალა, არის მისაღები. შეეხება ზოგადად გაცდენას, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს თქვენს კოლეგებსაც ვუთხარი, როდესაც ამ კითხვა დამისვეს უმაღლეს საბჭოში, ეს არის ან ახლა შეიძლება ადამიანი ავად გახდა ელემენტარულად, ან შეიძლება იყოს პოლიტიკური პროტესტი. ხა რაც შეიცვალა, როგორც მე ვხვდები, შეიცვალა ის, რომ პოლიტიკურ პროტესტს წინასწარ დაჭირდება განცხადების დაწერა, თუ აუცილებელი იქნება დავწერთ. რომ მოემზადოს უმრავლესობა იმისთვის. სხვა რაიმე, არა, უბრალოდ საქმე და შეეცით, ახლა როდესაც დასრული ადამიანი გები იღებს შენ თავზე პასუხისმგებლობას, ადამიანები გაძლევენ ხმას, ხვდები უმაღლეს საბჭოში და მერე აცდენ რაღაცა მარცი არასაპატიო მიზეზი, ესეთი მიდგომა ვერ წარმომდგენია, რომ ვინმეს აქვს. არიან ადამიანები, რომლებიც სხვა საქმიანობას ეწევიან ამ თქვათ კანონშემოქმედების საქმიანობის მიღმა კანონი განსაზღვრავს მკაცრად რისი უფლება აქვს დეპუტატს საკანონმდებლო ორგანოს გარეთ, რა საქმიანობის უფლება აქვს და თუ ეს კანონი არ ირღვევა, არა, მაგას არ გულისხმობთ, დროის შეჯერება. შეიძლება დავამთავროთ, თუ კანონი არ ირღვევა, მაშინ ეს არის კონკრეტული დეპუტატის კეთილსინდისიერების საკითხი. ერთი საქმიანობა მეორეს არავითარ შემთხვევაში, კიდევ ერთხელ მეორე როცა შენ ადამიანები ხმა მოგცეს და ამით ის გამომოხდი. ხო არავის დაუძალებია. ხო. ხო იცოდა რომ პირობითად იყო მეცნიერი პედაგოგი ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში, თურმე უნდა წაეკითხა 4 ლექცია ეს არის კონკრეტული ადამიანის მიდგომის საკითხი და ერთი მეორეს ხელს არ უნდა უშლიდეს არავითარ შემთხვევაში. ანუ ეს ვეღარ გახდება მიზეზი. ასაკვირველია. როგორც მივხვდი. თქვენი ფრაქციის ინიციატივებთან დაკავშირებით უნდა გკითხოთ ბატონ გიორგი, თქვათ, რამდენი ინიციატივა წარგიდგენიათ და რა გამოხმაურება მოყოლია თქვენ კოლეგებს? ხა მე გეტყვით ზუსტად რომ დაახლოებით 25-მდე საკანონმდებლო ინიციატივა იყო, ეს ეხებოდა ძალოვანი სტრუქტურების ვეტერანებისთვის ან სამსახურებრივი მოვალეობის დროს ჯანმრთელობის დაზიანება, ვინც მიიღო იმ ადამიანებისთვის სამედიცინო დაზღვევის შენარჩუნებას, ეს ეხებოდა სოციალური დახმარების წესის დანიშვნის წესის ცვლილებას, ეს ეხებოდა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უფლებამოსილებების გაზრდას და გარდა ამისა იყო კიდევ რაღაც პატიმრებთან დაკავშირებით. ხო, ეს არის ერთად ახლა რაც მახსენდება, იმიტომ რომ პირდაპირ გეუბნებით, რომ ახლა მე ჩემთვის მაგალითად კონკრეტულად რეაქცია, რომელიც მე თავის დროზე ჯერ კიდევ ერთი წლის წინ ნახე უმრავლესობის რეაქცია, თუნდაც იმაზე, რომ ბიუჯეტი დაგვეკორექტირებია, გასაგები იყო, რომ არ აპირებს კონსტრუქციულ
ვერც ერთმა ინიციატივამ თქვათ ვერ მიაღწია საქართველოს პარლამენტამდე. რატომ რა მიზეზით? ახლა მე გეტყვითო გარკვეული ისეთ მაგალითად სოციალური დახმარების დანიშნის წესთან დაკავშირებით ისეთი სასაცილო არგუმენტი მოვისმინეთ, რომ თორმე ეს არის ძალიან ობიექტური წესი, რომლიდანაც მთლიანად გამორიცხულია სუბიექტური ფაქტორი, ანუ სოციალური აგენტი აღარ აკეთებს კონკრეტული ოჯახის შეფასებას, ეს ამ ყველაფერს თურმე ითვლის რაღაც სპეციალური კომპიუტერული პროგრამა, რაღაცა ფორმულით, რომელიც არის გასაიდუმლოებული. სოციალური დახმარების სააგენტოში შეყავთ ეს თავის იმით და შედეგი გვაქვს ის, რომ აი წელს მაგალითად აჭარაში პირველი 5 თვის მონაცემით დაახლოებით 4000 ოჯახს აქვს ვარსკვლავი მოხსნილი სოციალური დახმარება. გასაგებია. მაყურებელი გვირეკავს ბატონ გია მოусმინოთ. საღამოშიდობისა თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გისმენთ. გამარჯობათ. ისაუბრეთ. გამარჯობათ. გაგიმარჯოთ გისმენთ. მოგესალმებით პირველ რიგში წარმატებულ ეთერს გისურვებთ. აი შეკითხვა მაქვს მაგ მოწვეულ სტუმრებთან. აჭარის უმაღლესი საბჭო ერთი წლის გახდა, როცა ვამბობთ ასეთ სლოგანს, ამ ერთი წლის განმავლობაში რაღაცა გაგვეკეთებინა მაშინ ქალაქს. ძალიან ბევრი რამე გააკეთეთ მართალია, ქართული ოცნების გაკეთებული უნდა დავინახოთ, მაგრამ იმდენი არ გაგიკეთებიათ, რაც წინა მთავრობით რო კეთდებოდა ქალაქში. პირველ რიგში მინდა ერთი საკითხი დავსვა, რომელიც არის მოუგვარებადი. რატომ არ უნდა ქალაქის ბათუმის მერია და ქლიანის საკრებულო იმაზე რომ მარშრუტკებში რო თავდივართ თავზე გვაჟდანა ხალხი, ანუ დღეს ლამისა ბავშვი, yani ბავშვებით ამოვიდა თოლქმარი და ადგილი არ იყო რომ დაგვეთო, ანუ რომ მე რო ავდგარიყავი და რომ გადავსულიყავი დაახლოებით ჩემზე წინ 1.15. კი ბატონო, გასაგებია ეს მაინც თქვა არა უმაღლესი საბჭოს რეგულირების ქვეშ მყოფი საკითხია. და მეორე პრობლემა. კი ბატონო, ბრძანეთ. ტურიზმის მხრივ უმაღლესი საბჭოში რაღაც ისეთი მოუგვარებელი პრობლემები იყო. მაგალითად, უცხოელები ძალიან ხშირად ჩამოდიან ჩემს ამბერადად და ისვენებენ უკრაინიდან, გინდა საზღვარგარეთიდან, ძალიან ხშირად ბევრი მყავს ხალხი და აი მაგალითად ბუკლეტებზეა პრობლემები, რომლებიც არ არის უკრაინულ ენაზე გადათარგმნილი. რუსული კი ვიცი რომ საჭიროა. რუსულ და ინგლისურ ენაზე არის ალბათ ეს ბუკლეტები. მაგრამ საჭირო არისო ამბობენ რომ უკრაინულ ენაზეც იყოს. რა ქვეყნის მოქალაქე ჩაუვა იმ ქვეყნის ენაზე თუ დავახვედროთ ძალიან კარგი იქნება. არ ვიცი. კარგი, ძალიან მარტივად მივლინებებში დადიან და თუ ხდებათ ქართულ ენაზე ბუკლეტები არ ხდება ქართულ ენაზე, ნამდვილად არ ხდება, თუმცა ზოგადად ჩვენთვის ახლა უცხოური ბაზარი ამ თვალსაზრისით ძალიან საინტერესოა. ტურიზმის დეპარტამენტი ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ზოგადი გადაწყვეტილება მაინც ესეთი არის ტურიზმის დეპარტამენტის, რომ იყოს ინგლისურ და რუსულ ენაზე, იმიტომ რომ ის ბაზარი, რომელზეც ჩვენ გვართ ამ შემთხვევაში გასული ეს არის აღმოსავლეთ ევროპის რამდენიმე ქვეყანა და პოსტსაბჭოთა სივრცე ბუნებრივად სარგებლობს ამენ, თუმცა არც ეს არის გამორიცხული. ამ შემთხვევაში ძალიან მარტივად შეიძლება ითქვას, რომ რაღაცნაირად ტურიზმის დეპარტამენტს ჰქონდეს იმ კონკრეტულ კომპანიებთან, რომელიც უკრაინაში ვთქვათ ეწევა შესაბამის საქმიანობას. კარგი, ეს მაინც არ არის ვთქვათ ახლა ჩვენი მსჯელობის თემა დღეს. რატომ ვერ ხდება ოპოზიციის მიერ წარმოდგენილი ინიციატივები, ვთქვათ, რატომ ვერ გადიან კომისიებზე მხარდაჭერასთან? როგორ ვერ გადიან უბრალოდ მხარდაჭერა არ აქვს კომისიებზე ამაზე საუბარი და შემდეგ გვეტყვით რომ ინიციატივებზეც გადავიდეთ. პატიმრობის შესახებ კანონთან დაკავშირებით, რომელიც კოდექსთან დაკავშირებით, რომელიც ბათ ქონდათ არ იყო რაღაცნაირად სრულყოფილი და ჩვენ მაშინ პრინციპში ამას ადამიანის უფლებების კომისიაზე მოხდა ამის განხილვა და საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული იქნა ესეთი რომ მთლიანობაში ანუ მოხდარიყო გარკვეულწილად ამ ცვლილებების მომზადება, იმიტომ რომ ეს ეხებოდა მხოლოდ ესე ვთქვათ პატიმრის მონახულების ამბავს საჭიროს ავტონომიური რესპუბლიკის ტერიტორიაზე, რომ ეს გაწერილი იყო პატიმრობის კოდექსში. მინდა გითხრათ, სხვათა შორის ამ უფლებით სარგებლობდა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს დეპუტატები 2009 წლამდე, 2009 წელს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მიერ, როდესაც მიღებული იქნა ახალი პატიმრობის კოდექსი, მას შემდეგ პრაქტიკულად შეიზღუდა და შემდეგ ახალი პრაქტიკა დამკვიდრდა საკმაოდ ხანგრძლივი მოთხოვნის შემდეგ, რომ თვითონ საჯელახსულების სამინისტრო იძლევა ეს ვთქვათ ერთჯერადი ხასიათის რაღაცნაირად ნებართვას ამ მიმართულებით. ჯერჯერობით ამ ფორმით სარგებლობს განსაკუთრებით ვთქვათ ეს ეხება ადამიანის უფლებების კომისიის თავმჯდომარეს ბატონ სოფნიანაძეს, რაც შეეხება ამ ცვლილებებთან დაკავშირებით ჩვენ არაფერი უარი არ გვთქმია, ესე შევთანხმდით, ეს იყო გარკვეული შეთანხმება, იმიტომ რომ მათ მიერ წარმოდგენილი ინიციატივა ეხებოდა პირობითად მონახულებას პატიმრების, რომ ეს ასახულიყო პატიმრობის კოდექსში, მაგრამ
ამ გარკვეული პრევალირებული უფლებით საქართველოს პარლამენტის წევრები ხო სარგებლობენ, პარალელურად ნახეთ, საქართველოს პარლამენტის წევრები ასევე სარგებლობენ კორესპონდენციასთან დაკავშირებით, ანუ ადმინისტრაცია, ციხის ადმინისტრაციას არ აქვს, თუ ეს წერილია საქართველოს პარლამენტის წევრს, ეს უბრალოდ განკუთვნილი, რომ ეს წერილი რაღაცნაირად უბრალოდ გახსნილი იქნას. ხო, ამ შემთხვევაში იქ რო თქვა იურიდიულ კომიტეტზე, რომ დაესვათ ეს საკითხი თქვა და ეს იქნებოდა სრულად არგუმენტირებული და ლოგიკური საკითხი, რომ წაგვეღო თქვა ეს ინიციატივა, რომ აქ კი ამბობთ, რომ ეს პრევალირებული უფლება გქონდეთ მაგალითად ისეთი, როგორიც აქვს საქართველოს პარლამენტის რამდენიმე წევრს, ანუ ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია შევიდეთ საჯელახსოვრებით ნებისმიერ დაწესებულებაში, მაგრამ აი კორესპონდენციაზე რატო არ ფიქრობთ? თუ იფიქრეთ პირობით ხა მუხლი არ მახსოვს 27 მუხლზე, ეს ხო პრევალირებული უფლებაა 97 მუხლზე რატო ვერ იფიქრეთ? ამიტომ ეს რაღაცნაირად ჩვენ მაშინ ვიმჯელეთ და ჩავთვალეთ, რომ ვინაიდან ისეთი მნიშვნელოვანი უფლების ვთქვათ მიღება ამ შემთხვევაში ძალიან მომზადება ჭირდებოდა ამ საკანონმდებლო ინიციატივას და აი ამ მიმართულებით უარი არ გითხრა. რაზეც ითქვა უარი, ახლა მე შემიძლია გითხრათ, რაც საკონსტიტუციურ კომისიაზე იქნა განხილული ეს ყო. ამ შემთხვევაში, რასაც ვიტანები ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ კოდექსში განუში შესატან ცვლილებებთან დაკავშირებით, ეს ეხებოდა, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქცია საკანონმდებლო ინიციატივით ითხოვდა ესე ძალიან საინტერესო რაღაცას. არსებობს ესეთი ზედამხედველობის უფლება ადგილობრივ თვითმმართველობებს, მუნიციპალიტეტებს. არის ორი ფორმა ზედამხედველობის. ერთი არის სამართლებრივი ფორმა, სამართლებრივი ზედამხედველობა, მეორე არის დარგობრივი ზედამხედველობა. სამართლებრივი ზედამხედველობას ახდენს მაგალითად საქართველოს მთავრობა. ეხლა რა შინაარსისა ეს სამართლებრივი ზედამხედველობა ჩვენმა მოქალაქეებმა რო გაიგოს, რომ მაგალითად მთავრობის მიერ მიღებული განკარგულება არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს საკრებულოს მიერ მიღებული დადგენილება. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ მეტი არაფერი საქართველოს კანონმდებლობასთან უნდა იყოს შესაბამისობაში მუნიციპალიტეტების მიერ მიღებული გადაწყვეტილებები, მეტი არაფერი. რაც შეეხება დარგობრივ ზედამხედველობას, მე ვკითხე სხდომაზე, რომ ერთი დარგობრივი ზედამხედველობა მითხარი, რომელსაც ცენტრალური ხელისუფლება მუნიციპალიტეტის ძალიან გაუჭირდათ ამის და მე გეტყვით რა არის. აი მწვავდელების გაწვევა, თავდაცვის სამინისტროს აქვს ერთგვარი დარგობრივი ზედამხედველობა ამ მიმართულებით რაღაც ტიპის ორგანიზაციაში ღებულობს მონაწილეობა. ჩვენ თქვით ესეთი რაღაცა, რომ იმ ფონზე, როდესაც ჩვენ ვერ უზრუნველყოფთ და მოვიყვანეთ კონკრეტული მაგალითები, როგორ არის საფრანგეთში, როგორ არის გერმანიაში, როგორ არის იტალიაში, რომ აბსოლუტურად ანალოგიური პრაქტიკაა, რაც არის დღეს ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსში, რომ აი მას ვერ უზრუნველყოფთ, რომ ცენტრალურ ხელისუფლებას, საქართველოს თქვა პრეზიდენტს და მთავრობას ჩამოვართვეთ ეს უფლება სამართლებრივი ზედამხედველობის მუნიციპალიტეტებზე, კიდე დავამატოთ მთავრობის თავმჯდომარე. როგორც ხვდებით, თქვა საკანონმდებლო ინიციატივის მომზადების მომზადებას არაფერს არ უწუნებთ. ნუ ეხლა ამ შემთხვევაში ძალიან მარტივად ვამბობ, რომ ჩვენ კი არ უწუნებთ, რომ ვერ დავეთანხმეთ. დაწუნება ცოტა სხვა რაღაცაა. ერთი წუთით ნაზიგურა argumentები არა ამ ნაწილს დავამთავრებ და მე ეს არგუმენტები თუ არის მისაღები თქვენთვის რა არა, მისაღები არ არის, ბუნებრივია არ არის. თუ იზიარეთ ამაზე. რატომ თუ თქვა კორექტირება არის შესაძლოა, შესაძლოა შეთანხმდეთ რა. მეორე მომენტი არის, ადამიანთავრებია, კარგად რო გავიგოთ, კარგად რო გავიგოთ. ნუ ეხლა თქვენ არავინ შეიძლება მოქალაქეებს რო გავიგოთ. დარგობრივ ზედამხედველობასთან დაკავშირებით ჩვენ ვართ იმ რეჟიმში, როცა ჩვენ გვინდა რომ აჭარის მთავრობამ და ზოგადად აჭარის ადგილობრივმა ხელისუფლებამ მეტი უფლებამოსილება წამოიღოს. აი ნელ-ნელა ვაკეთებთ იმ ტიპის საკანონმდებლო ინიციატივებს, რომ ეს იყოს ტენდენცია, მუდმივად ნელ-ნელა მცირედი, თუნდაც უფლებამოსილების. ეხლა რას გვეუბნებოდა ნაციონალური მოძრაობა? დარგობრივი ზედამხედველობით ჩვენ უნდა მიგვეცა უფლებამოსილების ნაწილი ისედაც რომელიც ძალიან ცოტა გვაქვს თვითმმართველობაზე, ან ჩვენთან როგორ არის ხო ეს უფლებამოსილებები აქვს ცენტრალურ ხელისუფლებას და აქვს ადგილობრივ ხელისუფლებას ესე ძალიან მკაფიოდ განსაზღვრული უფლებამოსილების ესე ვთქვათ რგოლები. და ჩვენ ვეუბნებოდით ამ ინიციატივით, რომ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობას კიდე რაღაც უფლებამოსილება რომელიც აქვს, ის უნდა გადასცეს თურმე მუნიციპალიტეტს, რომ მე დარგობრივი ზედამხედველობა განახორციელოს. ამის შესაძლებლობა არ არსებობს სამწუხაროდ ძალიან ცოტა ეს ნაწილი უფლებამოსილებების და ბუნებრივია ამ ნაწილზეც ვერ ვიტყოდით უარს. ბატონო, რა ვიცი, გამცემთ ბატონო გიორგი პასუხს თუ ახლა გასაგებია რომ ქალბატონ დინოს და მე გვაქვს რადიკალურად განსხვავებული შეხედულებები ამ საკითხზე და ჯერჯერობით ქართულ ოცნებას თავისი გააქვს ელემენტარული უმრავლესობის გამო და რომელი აქიდან უმრავლესობის თქვა აყირავებას ბჭყალებში ხომ არ აპირებთ, როგორც ეს მოხდა და იყო პრეცედენტი მცდელობა წინამოწვევის უმაღლეს საბჭოში. ეს ჯერჯერობით საქმეებში ეცეთ გუშინ მაგალითად იყო უმაღლეს საბჭოს ხდომა და ბატონმა გიამ მიწინასწარმეთ ყველა ცინცკილაძემ რაღაცეები ქართულ ოცნებასთან დაკავშირებით. მე უბრალოდ ვიტყვი იმას, რომ
ყველანაირი შეხედულება გასაკვირველია ჩვენ იმიტომაც სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლები და სხვადასხვანაირი შეხედულებები გვაქვს გარკვეულ საკითხებზე. ელემენტარული არის ის, რომ როდესაც ლაპარაკი არის საზოგადოებრივ ინტერესზე და რაღაც გაუმჯობესებაზე, აქ პირველ ადგილზე სწორედ ეს უნდა გამოდიოდეს და არა პარტიული ინტერესები. კი ბატონო, თქვენ თუ უჭერთ ხოლმე უმრავლესობის საკანონმდებლო ინიციატივებს? მხარი პედაგოგიურად დაუჭირე მხარი რეგლამენტს, იმიტომ რომ ნამდვილად თვლი რომ თუ არსებობს ადამიანი, რომელიც არის დეპუტატი და ყველა აცდენს, ხო, უნდა დაისაჯოს. ისევე როგორც აი პირდაპირ გეტყვით, ხა ადამიანი, რომელიც საერთოდ მოდის საჯარო სამსახურში არჩევით თანამდებობაზე, ამ ადამიანს უნდა კონდეს გასიგრძე განებული ერთი მარტივი რამ. ეს არის საშუალება, რომ შენს ქვეყანას ემსახურო. როგორც ქალბატონ მარინომ თქვა, არავისთვის არაფერი არ დაუძალები. მე ძალით საჯარო სამსახურში მეყვანილი კაცი არ მინახია. მე ხა ეს ძალიან მარტივი ზოგადი მორალური პრინციპებია, რომელზეც კი ბატონო, ქალბატონ ნინო, გადავიდეთ უმრავლესობის მიერ ინიცირებულ საკითხებზე, თქვა, გატანილ საქართველოს პარლამენტში მიღებულ უკვე დამტკიცებული, თქვა, კანონპროექტებით დავიწყოთ და ამ შემთხვევაში ყველაზე მთავარი რაც იყო ჩვენთვის, რომ ის ზოგადი ბალანსი, რომელიც არსებობდა ამ თვალსაზრისით საკანონმდებლო ინიციატივებთან, რომელიც პარლამენტს ეხებოდა, ჩვენთვის ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ რამდენიმე მახსოვს ხა უმაღლეს საბჭოში ვიდრე შევიდოდით, რამდენიმე მოთხოვნა ქონდა საზოგადოების ძალიან ხშირად ვამბობდი ამას ვთქვათ იმ თვეების განმავლობაში. პირველი მოთხოვნა იყო, რომ უმაღლესი საბჭოს დეპუტაციის სტანდარტი უნდა აწეულიყო და ყოველთვის ესე ხუბრობდი რომ ხა მე იქ მივდივარ, იმიტომ კი არა რომ რაღაც აჭარის დამსახურებული არტისტი ვიყო, ამით მივდივარ, იმიტომ რომ ვიყო დეპუტატი, იმ სტანდარტის მქონე, მაინც რაც არის იგივე დასავლურ ცივილიზებულ ასე ვთქვათ სახელმწიფოებში, ეს ერთი. მეორე მოთხოვნა იყო რომ საზოგადოებასთან ქონოდა კომუნიკაცია და იყო მათ შორის ძალიან აქტიური ამ თვალსაზრისით ვთქვათ იგივე არასამთავრობო სექტორთან და პრინციპში კიდევ უფრო აქტიური იქნება, იმიტომ რომ ჩვენ ყველაზე მნიშვნელოვანი პროცესი ვიწყებთ ამ შემთხვევაში სავარაუდოდ დეკემბრიდან დაიწყება უკვე ეს პროცესი, ეს ეხება აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კონსტიტუციის შესატანცვლივებს, თუმცა კონსტიტუციურ კანონთან დაკავშირებით ეს ნაწილი რამოდენიმე შეხვედრა ჩვენ ამ მიმართულებით ქონდა არასამთავრობო სექტორთან და ამ შემთხვევაშიც გაფართოებული იქნება და მეორე ნაწილი რომელიც იყო საზოგადოების მოთხოვნა, რომ საკანონმდებლო საქმიანობა განახორციელეთო დაახლოებით, იმიტომ რომ რაღაც ბალანსი იყო ძალიან უარყოფითი შექმნილი, იყო რაღაც ტიპის ეს ვთქვათ საკანონმდებლო ინიციატივები, რომელიც საქართველოს პარლამენტის მიერ არ იყო ვთქვათ მოწონებული და შესაბამისად ხარდაჭერილი და ეს რაღაცნაირად საზოგადოებაში იწვევდა გარკვეულ ეს ვთქვათ უარყოფით დამოკიდებულებებს და განწყობებს. ეს ნაწილიც რაღაცნაირად ჩვენ დავიწყეთ ესეთი ტიპის, რომ ამ შემთხვევაში უფლებამოსილებების ნაწილი, ანუ ის უფლებამოსილებები, რომელიც აქვს აჭარის ავტონომურ რესპუბლიკას, ეს ყოფილიყო არა იმ ღრმა პოლიტიკური დისკუსიისაგან, როგორც იყო წინა ასე ვთქვათ წლებში, რომ ვიღაცამ თქვა დედა სამშობლოს შემოუერთა აჭარა ცენტრსა და ისე ვთქვათ რეგიონს შორის დაპირისპირება და მოკლედ ეს საოცარი რაღაცა პოლიტიკური ანგაჟირებულების ფონზე კი არა, ჩვეულებრივი საკანონმდებლო ესეთი პოლიტიკური კონიუნქტურებისგან დაცლილი ესე ვთქვათ საქმიანობა. ამ კუთხით გამორჩეული არის ბუნებრივია ჯერჯერობით ეს საკანონმდებლო ორი ინიციატივა, თუმცა ამაზე ბუნებრივია არ ვაპირებთ ხოლმე და მხოლოდ გაჩერებას, ეს არის ზოგადი განათლების შესახებ კანონში, სადაც თქვათ აქ მოვალეობის შემსრულებლების დანიშვნის შესაძლებლობა ეძლევა ავტონომიური რესპუბლიკის მინისტრს, ეს ერთი და მეორე ბუნებრივია ეს რომელიც ამ პროცესში არის გრანტების შესახებ კანონში, შესატანცვლებები და პლუს ამას საბიუჯეტო კოდექსში, რომელიც თამდევი არის. ეს საკანონმდებლო ინიციატივაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძალიან ხანგრძლივი დრო გავიდა და პრინციპში ის პრაქტიკა, რომელიც ჩვენ მოვიკითხეთ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კონსტიტუციის მიღების შემდეგ, ესეთი ტიპის საკანონმდებლო ინიციატივა არ ყოფილა, რომელიც შემოსავლებზე იქონიებს გავლენას, ანუ ავტონომიური რესპუბლიკის შემოსავლებზე, ამიტომ ჩვენ პირადად ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, რაღაცა ადგილს ვანიჭებთ ზოგადად ამ საკანონმდებლო ინიციატივას. და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ეს ეხება, ეს არ არის ახლა ხო გეუბნებით რომ ეს ერთია საკანონმდებლო საქმიანობა და ძალიან ბევრი რაღაცა პოლიტიკის კეთება ძალიან მნიშვნელოვანია. როდესაც ამ გრანტებს ვეხებით ძალიან ბევრჯერ აღმინიშნავ, ძალიან ბევრ ჟურნალისტთან და იგივეს გავიმეორებ რომ ასევე უაღრესად მნიშვნელოვანი იყო ჩვენი ამ საკანონმდებლო ინიციატივის პროცესში
აფხაზეთის წარმომადგენლობით ორგანოსთან ურთიერთობა, იმიტომ რომ მათაც ჰქონდათ ძალიან ხშირად ეშლებათ ხოლმე მედიის წარმომადგენლებს ანალოგიური არა, ეს გრანტების გაცემასთან დაკავშირებული, ან ჩვენ ვითხოვთ მიღებას, მათ ჰქონდათ 2016 წელს გაცემასთან დაკავშირებით, ესე ვთქვათ, საკანონმდებლო ინიციატივა და ძალიან აქტიური კომუნიკაცია ჰქონდა აფხაზეთის წარმომადგენლობებთან, დავაბრუნეთ მოკლედ, ესე ვთქვათ, კომიტეტების ესე ვთქვათ განხილვაში და ესე ერთობლივად კომპლექსურად ვცდილობთ ამ ნაწილის, ესე ვთქვათ, ამ სამართლებრივი რეგულაციის უზრუნველყოფას და ეს ესვლება რატო არის აფხაზების მიერ არის ასე ვთქვათ, მაგრამ ჩვენი მხარდაჭერა მათ ჰქონდათ ძალიან აქტიური, რატო არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ყავს ძალიან ჩვენს რეგიონში არის საკმაოდ აქტიური საზოგადოებრივი მოძრაობები და სამოქალაქო სექტორი მათ შორის. ამიტომ ეს ნაწილი ზოგადად გრანტების გაცემის შესაძლებლობა ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლების ორგანოებისათვის, მათ შორის ძალიან კარგი შესაძლებლობა იქნება სამოქალაქო საზოგადოების ხარდაჭერისათვის, კულტურული ღონისძიებების თქვათ, აი ამ საზოგადოებისათვის და ზოგადად ძალიან კარგი საშუალება იქნება მათ შორის დემოკრატიული პრინციპების ისე ვთქვათ ხელშეწყობისათვის. კი ბატონო, თემას არ ეხება და სანამ ბოლო კითხვას დავსვა, მანამ მინდოდა საკონსტიტუციო ცვლილებებზე საუბრობდით და მთავრობაში პრინციპში უკვე მოხდა რაღაც სამინისტროების გადაჯგუფება, იქ რიგი სამინისტროების შერწყვა. ამ მხრივ თუ გეგმავს რამეს აჭარის მთავრობა, უმაღლესი საბჭო, მოკლედ რომ იმპასუხოთ და ჩვენ სადღაც დეკემბრის თვეში ალბათ უკვე რაღაცნაირად პირველ მოსამზადებელ ნაწილს წარვადგენთ დეკემბრის ბოლოსთვის ალბათ სავარაუდოდ ამასთან დაკავშირებით უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე გააკეთებს გარკვეულწილად განცხადებას და ის ნაწილი რომელიც ეხება ზოგადად უწყებებთან დაკავშირებით ამ ნაწილთან დაკავშირებით მე არ მინდა რაღაცა ხა ჩემი კონკრეტული თქვა შეხედულებები არის მესმის თუ არ გდებავთ ჯერ არა აბსოლუტურად ისეთი ადეკვატური შეკითხვა არის რაღაც ნაწილებთან დაკავშირებით ჩვენ ვფიქრობთ მაგრამ ეს რაღაცა კონკრეტული ერთი კონკრეტული დეპუტატების პოზიცია ამ შემთხვევაში ძალიან საინტერესო იქნება თქვა ჩვენი ოპონენტების და არ მხოლოდ ჩვენი ოპონენტების თქვა დამოკიდებულება ზოგადად ამ უწყებებთან დაკავშირებით ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება კონკრეტულად საზოგადოების და მათ შორის არასამთავრობო სექტორის, იმიტომ რომ ჩვენ აქტიური შეხვედრები გვექნება, ამიტომ ამ საკითხების ესე გადაწყვეტას არ ვაპირებთ კონკრეტული 11 დეპუტატის ესე ვთქვათ ინიციატივის დონეზე, საკმაოდ ფართო მსჯელობა გვექნება და შესაბამისად მე უნდობლად ეჭვი არ მეპარება რომ რაღაცა ოპტიმალური გადაწყვეტილებები კი ბატონო, არ გამორიცხავთ რომ სამინისტროების რაოდენობა შეიცვალოს. მე ამ შემთხვევაში რაღაც კონკრეტულ პასუხს არ გაგცემთ აბსოლუტურად მიზანმიმართულად არც შემცირებასთან და არც გაზრდასთან დაკავშირებით და არც სამინისტროების უფლებამოსილებებზე. კი ბატონო და ბოლო თქვა მთავარი ფუნქცია, მთავრობის კონტროლი რაც უმაღლეს საბჭოს აქვს. მთავრობის საათი თუ გამართულა უმაღლეს საბჭოში ეს დაბარებით მინისტრები, მთავრობის თავმჯდომარე გეღიმებათ ბატონო გიორგი რატომ? აჭარის უმაღლესმა საბჭომ მე მგონი თქვენც ესწრებოდეთ იმ სესიას თუ თქვენი კოლეგები ნამდვილად იყვნენ ვიცი თქვენი არხი მაქვს ველობაში 2 საათი ნახევარი უმრავლესობა გველაპარაკებოდა სისხლიან 9 წელზე აჭარის მთავრობა ისეა დამტკიცებული რომ ერთი კითხვა არ ქონიათ არც ერთ მინისტრთან საერთოდ მას შემდეგ თუ მოსვლა მინისტრები დაბარებით და ანგარიში გასაკვირველი არის შემთხვევა როდესაც ეს ადამიანები მოდიან კომისიების კომიტეტების ხდომას ესწრებიან განსაკუთრებით როცა საბიუჯეტო საკითხებზე ელაპარაკი ახლა ვერ ვიტყვი რომ არ მოდიან მეთქი ნამდვილად თუმცა ახლა კიდევ ერთხელ ვამბობ ესეთ სიტუაციაში ახლა რაიმე ცვლილება ერთადერთი რაც ჩემი აზრით არის შესაძლებელი ეს არის მთავრობა თუ ჩვენ გვჭირდება მთავრობა რომელიც იმუშავებს ეფექტურად რომელსაც არ ეყოლება არაფორმალური მმართველების რაღაციდან მოვლენილები რომლებიც რაღაცა საკითხებს წყვეტავენ თუმცა სადღაც ეკულისებს მიღმა და ჩვენ გვჭირდება სწორად დაგეგმილი ბიუჯეტი, სწორად განაწილებული და სწორად დახარჯული. ზაღანდელ ჩვენს დისკუსიას დავუბრუნდები, მე არ ვთვლი, რომ დავუშვათ ის 90 მილიონი, რომელიც შემორჩა, უნდა დახარჯულიყო სოციალურ პროგრამებზე, მაგრამ გარკვეული ნაწილი რომ დახარჯულიყო, ასაკვირველია, მდგომარეობა დღეს ასეთი მძიმე არ იქნებოდა. მით უმეტეს საქმე რაში გახლავთ, იცით, ხა აი არიან ადამიანები მთავრობაში, რომელსაც მე დიდი ხანია ვიცნობ და მათ კვალიფიკაციაში ეჭვი ამდვილად არ შემაქვს. ამიტომ მაქვს საფუძვლიანი ეჭვი იმის, რომ ეს არის პოლიტიკური ნების არქონა.
იმის მე ერთადერთი თხოვნა მექნება ინფრასტრუქტურულ პროექტებთან დაკავშირებით, უბრალოდ ერთი თხოვნა მექნება, ის ეხლა ნუ წარმოვიდგენ ზოგადად კაპიტალური ნაწილის ბიუჯეტის და ნუ წარმოვიდგენთ ესე რომ საზოგადოებას ამის სურვილი არ აქვს, ძალიან მარტივად შეიძლება ხო ქედაში შეიძლება ჩავიდეთ, კონკრეტული ვიკითხოთ რომელ სოფელში ბოლო 1 წლის განმავლობაში და სასოფლო გზა დაიგო და ვკითხოთ იმ ადამიანებს მათ ჰქონდათ თუ არა ამის სურვილი. და ეს იყო თუ არა მათი მოთხოვნა, ხო? ძალიან მეკუსტა კაპიტალურ პროექტებთან დაკავშირებით ეხლა იმის თქმა რომ ძალიან ცუდია თურმე ავტონომიური რესპუბლიკის ბიუჯეტი, იმიტომ რომ არა, თქვენ გქონდა წინა ნაწილში ამას ამბობთ რომ კაპიტალური ნაწილი ინფრასტრუქტურის იზრდება და ამბობენ პრიორიტეტი ეგაა. და იგივეს მოგახსენებთ თქვენ ჯერიმეთ რომ არანორმალურია როცა ბიუჯეტის სახარჯავი ნაწილის მესამედი რჩება გაუხარჯავი და მაპატიეთ ადამიანების კვალიფიკაციაზე საუბარი, იმიტომ დავიწყე რომ კვალიფიციურმა სპეციალისტებმა დაახლოებით სექტემბერში მაინც უნდა იცოდნენ იმის შესახებ დაახლოებით რამდენი ფული დარჩება ბიუჯეტიდან გაუხარჯა და ამ თანხის გადანაწილება შეიძლებოდა თუნდაც სხვა ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, რომლებმაც ასეთი პრიორიტეტი შეიძინა თქვენს ხელისუფლებაში. შეგახსენებთ რომ თქვენ არა, მაგრამ თქვენი ბევრი თანაპარტიელი დარბოდა თავის დროზე და იძახდა რომ ასფალტი არ იჭმება. ეხლა როგორც ჩანს გოზინაყის გემო აქვს ხელისუფლებაში რომ მოვიდე ასფალტს. და მე უბრალოდ ვამბობ, არა, მე ბიუჯეტზე არ ვლაპარაკობ თქვენ ჯერმეთ. მე ვლაპარაკობ პოლიტიკურ ნებაზე. გადანაწილე რაღაცა გადაწყვეტილებების მიერ. ბატონ ნინო, თქვენ როგორ მიგაჩნიათ, რამდენად კარგად შეასრულა 1 წლის მანძილზე მთავრობის საქმიანობის კონტროლი, თქვათ აი ეს მოვალეობა უმაღლესმა საბჭომ და დავასრულოთ. ყველაზე მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში კონტროლის თვალსაზრისით ეს არის საბიუჯეტო პროცესი, გარკვეული კონტროლი. საბოლოო მაჩვენებელი სურათი ბუნებრივია ჩვენ გვექნება ამ შესრულებასთან დაკავშირებით, ბატონ გიარაზე საუბრობდა და ბუნებრივია ამ შემთხვევაში გარკვეულწილად გაცილებით უკეთესი იქნება პოზიციის ის ვთქვათ ჩამოყალიბება. რაც შეეხება იმ ნაწილს ზოგადად ბიუჯეტის პრიორიტეტებთან დაკავშირებით, მე ცოტა გამიჭირდება, იმიტომ რომ მე მესმის აბსოლუტურად და აბსოლუტურად გულწრფელად გეტყვით, რომ ის ნაწილი, რომელიც ჯანდაცვის მიმართულებაზე მიდიოდა მთელი ამ წლების განმავლობაში, ნამდვილად არ იძლევა იმის თქმის საშუალებას, რომ ეს არ არის პრიორიტეტი ძალიან დიდი ხნის განმავლობაში და მათ შორის ეს ნაწილის გარკვეულწილად ბიუჯეტის სოციალურად არის რაღაც დონეზე რა თქმა უნდა ორიენტირებული, თუმცა ის პრობლემები ეკონომიკურ თვალსაზრისით აქვს ჩვენს რეგიონს, ასევე აუცილებლად ხდის რას, რომ შესაბამისი საბიუჯეტო პრიორიტეტები ცოტა სხვაგვარადაც იყოს მათ შორის განსაზღვრული. ის მიმართულება რაც არის, რომ ერთ-ერთი პრიორიტეტული დარგი რა არის ტურიზმი, არა? ტურიზმის მიმართულებითაც არის გარკვეული ზრდა. ანუ რეალურად ის რომ ბიუჯეტი გარკვეულ თანხების გაზრდის ამ მიმართულებით იძლევა იმის იმედის საშუალებას, რომ გარკვეული შემოსავლები კიდე იქნება გაზრდილი და შესაბამისად ის ეკონომიკური ფონი, რომელიც ჩვენი მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს აქვს, რაღაც დონეზე მაინც იქნება შემცირებული. კი ბატონო, ბიუჯეტის პრიორიტეტებზე სასაუბროთ სხვა გადაცემაში დაგპატიჟებთ. მთავრობასთან დაკავშირებით, მთავრობა საკმაოდ ისეთი რთული, ესე ვთქვათ, შემადგენელი ნაწილი არის რაღაც ისე ვთქვათ, პირობითად გეტყვით, რომ აი სოფლის მეურნეობის მიმართულება ჩვენ ამ შემთხვევაში საკმაოდ ისეთი პრინციპული არის. ახლა როცა ამბობს ბატონ გია ვთქვათ ამ კონტროლთან დაკავშირებით ეს კომისია მე არ ვიცი ბატონ გია ჯანდაცვის გარდა რომელ კომისიაში გარემოს და სოფლის მეურნეობის სოფლის ისე ვთქვათ კომისიაზე მას ჰქონდა თუ არ ჰქონდა აი გუშინ წინ იყო ეს კომისიის ხდომა ბიუჯეტის შესრულებასთან თქვა დაკავშირებით და 2018 წლის უამრავი შენიშვნა იყო წარმოქმნილი. მათ შორის ახლა რაღაც ნაწილი თქვა გასარჯებული იყო ფაროსანასთან დაკავშირებით, მაგრამ ეს ფაროსანაო პრობლემა ხო არის, არა მათ შორის ჩვენი მოსახლეობის მარტო დაბაჩაქვში კი არ არის ეს პრობლემა, ხო? ჩვენი მოსახლეობის და ამ ფაროსანასთან ბრძოლასთან დაკავშირებით შესაბამისი ღონისძიებები რომ უნდა იყოს ასახული რაღაცნაირად ავტონომიური რესპუბლიკის ბიუჯეტში, იმიტომ რომ მთელი ზღვისპირა ზოლის პრობლემაა ლამის, არა არის თუ როგორც კომიტეტის ასევე ხელუაჩაურის და არის რაღაც ტიპის გასაგებია თქვენი პოზიციები უნდა დავასრულოთ. ეს საკითხები იყო იქ დასმული და შესაბამისად ახლა მთავრობის კონტროლთან დაკავშირებით შევართ ამას თქვენი მთავრობის ეკონომიკურ პოლიტიკას უნდა ვუმადლოდეთ. ეს ერთი საკითხია. რაც შეეხება იმას სოფლის მეურნეობის სამინისტროს პირდაპირ გეუბნებით, რომ მე არა ვარ ამ კომისიის წევრი, თუმცა 9 თვის ანგარიში წავიკითხე და გავიმეორებ, რა შეჭირდებოდა კვლევა თაფლის შესახებ და
ციტრუსების შესახებ 50-50000 ლარი თუ დაფინანსებული გეუბნებით აგერ არის. რა გიპასუხეს რატო? უნივერსიტეტი არის აგერ. დისერტაციები აქვს. რატო შეიძლება გქონდეთ ამაზე პასუხი რომ აი თქვათ ასოცირების ხელშეკრულების თანახმად ეს კვლევა კონკრეტულად აი პასუხი ქალბატონო ნინო ერთია რომ მე რაღაცას მიპასუხებენ როგორც ჩაშან მიპასუხეს რომ ინფრასტრუქტურა არის მთავარი და მეორეა რომ ესეთი მაპატიეთ მაგრამ საინტერესო იმ ხრივ რომ აი мотиваციის გარეშე რა შეჭirdება ესეთი კვლევა ვინ ამეხსნის ამას კიდეა რამოდენიმე ასეთი კვლევა რომელიც ძალიან საინტერესო გამოიყურება მაგრამ დღეს ჩვენ ახლა უმაღლეს საბჭოზე ვლაპარაკობდით თქვენის ნებართვით 20 სიტყვას ვიტყვი ამ ერთი წლის მოკლედ და უნდა დავასრულოთ აუცილებლად ძალიან მოკლედ მე ვერ ვიტყვი რომ უმაღლეს საბჭოს არაფერი არ გაუკეთებია მაგრამ მე ვიტყვი რომ ვაგახსენებთ კახა პენდუქიძის სიტყვებს რომ ამსეთი ტემპებით თუ გაგრძელდება 20 წლის მერე აღარ ვიქნებით იმედი მაქვს რომ ვიქნებით 20 წლის შემდეგ გიორგი დიასამიძე ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან ნინო ჩხეტია ქართული ოცნებიდან ასეთი იყო 17 ნოემბრის საზოგადოებრივი პოზიცია ჩვენ ერთმანეთს სამშაბათს შევხვდებით ნახვამდის